გითხარით გუში როგორს დაგკვირდით, ცოტა მეც ვილაპარაკებთ ბიზნეს მოდელზე და გვინდა რომ უშუალოდ თქვენი იდეების დამუშავებაში მოგეხმართ. სანამ გადავა თეორიულ ნაწილზე, მინდა კითხოთ გუშინდელი მაგალითებიდან ყველაზე მეტად ვინ დაგამახსოვრდათ და რომელი კომპანია იყო თქვენთვის ყველაზე საინტერესო. მე სხვა არ გაქვს სურვილი რომ მითხრათ. თუ გახსოვთ რომელ კომპანიები მოვიყვანეთ მაგრამ ეს კომპანია არა, მაგრამ ძალიან დაამახსოვრდა ის ხელნაკეთი კონდიციონერები, ასე რომ ვთქვათ. რომელიც ძალიან მაგარი იყო. ეგ უფრო მე მგონი ახლა გამოგონებაა, რამდენად კომპანია დიქცა, ვერ გეტყვით. მაგრამ თვითონ იდეა ძალიან მაგარი იყო და რეალურად ხა თუ მოიფიქრებენ მაგის წარმოებას და აწყობენ პროცესებს, შეიძლება გაყიდონ კიდეც. ბოლოში მოკლედ თავში რაც არის და ბოლოში რაც არის, ის ამახსოვრდებაო ყველაზე მეტად ადამიანს, რა ხსოს ბოლო მაგალითი დაგვახსოვდეთ. აი გადავხედოთ, მოკლედ ვისაუბრეთ ის ბატარეებზე, ელემენტებზე და ტესლაზე, რამდენად განსხვავებულს და დიზაინის მხრივ გამორჩეულს ქნის. ვისაუბრეთ რომ ესეც არის ინოვაციის მაგალითი სოფლის მეურნეობაში, ულტრაისფერი დასხივებით, მოკლე ცირე რესურსებით მეტი შედეგის მოტანა, ხო? ვისაუბრეთ აი ამ კომპანიაზე, რომელმაც ისრაელში უდაბნოში წყლის ამოტუმბვა და თევზის მოყვანა ისწავლა და მოკლედ აი ამ ხრივ შექმნა თავისი ბიზნესი. ვისაუბრეთ ნეტაფიმზე, გახსოვთ ხო ეს კომპანია, რომელსაც წყლის მოსარწყავი სისტემები აქვს. ხო არ ხსმენია ზოგადად ამ კომპანიას საქართველოში საქმიანობენ და ვინმე სხვა რქონია ჩეხება ან უარ გაგიგიათ სახე. წვეთოვანი მორწყვის სისტემა შეიძლება ხსმენიათ. ჯერჯერობით ესე იგი უცნობია ეს კომპანია. კიდევ ვისაუბრეთ აი ამ კომპანიაზე, რომელიც ოკეანიდან პლასმას და დანაგვიანებულ ნაგავს იღებს, მოკლედ გადამუშავებენ და ქმნიან ესეთ სამაჯურებს. დღეს მოკლედ გვინდა რომ გავშალოთ ბიზნეს მოდელი და მე ავიღებ ერთ-ერთ კომპანიას აი ამ ჩამონათვალიდან და ამ კომპანიის მაგალითზე მინდა გავშალოთ მოდელი. თავიდან უცებ გავერმენ თეორიულ ნაწილს, მე უკვე დავიყოფე ჯგუფებად, როგორც თქვით და ჩვენი იდეების გარშემო უნდა გავაკეთოთ იგივე. ბიზნეს მოდელი მოკლედ როგორც ვისაუბრეთ, უფრო არის რაციონალური ნაწილი, როგორ მუშაობს ჩვენი იდეა, როგორც ბიზნესი. აი ეს ნაწილი რო წარმოვიდგინოთ. ამისათვის ჩვენ ვიყენებთ ესეთი ძალიან კარგი ინსტრუმენტი არის შექმნილი, ბიზნეს მოდელის კანვასი. ქართულად კანვას ტილოს პირდაპირო თარგმნოთ, ტილო არის. მოკლედ ესეთი ჩანაფიქრი არის, რომ აი როგორც ნახაც ხატავ ტილოზეო, ესეთი ინსტრუმენტი არის, რომ შენი ბიზნეს მოდელი უცებ წარმოადგინო ერთ ფურცელზე. ანუ ალბათ გაგიგიათ ხშირად უფრო ბიზნეს გეგმის წერა, ხო? ბიზნეს გეგმის წერა ნიშნავს უფრო რაღაც დეტალურად ამ ყველაფრის გაშლას და დოკუმენტად ქცევას და ეს ბიზნეს მოდელ კანვასში გვეხმარება, აი როცა იდეის ეტაპზე ვართ და უფრო ბრეინსტორმინგის ეტაპზე ვართ, მარტივად რო წარმოვიდგინოთ ერთიანი სურათი ჩვენმა ბიზნესმა როგორ უნდა იმუშაოს. ხო, კიდევ ერთხელ ვიმეორებ, გზადაგზა კითხვები თუ გექნებათ, აუცილებლად შემაჩერებთ და კანვას. ხალხო, თანმიმდევრობა ცოტა არეული აქვს ხოლმე, ის მიხედვით მიყვებით და ამან არ დაგაბნიოთ, დავნომრავ პრინციპში, როცა გამგიგზავნით რესურსებს. მოკლედ, ერთი კომპონენტი არის value proposition-ი, ანუ რას კომფორტს გქმნით ზოგადად მომხმარებლისთვის. აქეთ მომხმარებელს, მოკლედ, საერთოდ ხარ გავყვები პრინციპ სლაიდებით გავყვეთ, მაგრამ ზოგადად რომ წარმოიდგინოთ, ანუ აქ ხედავთ ცოტა კრეატიულ ნაწილს, ანუ რას გქმნით მომხმარებლისთვის და ვინ არის ჩვენი მომხმარებელი, თანხები საიდან შემოგდის და მეორე მხარე არის უფრო მარცხენა მხარე, აი უფრო რა რესურსები გჭირდება ამისთვის და რა ხარჯები გქონს. გავყვეთ სათითაოდ. ერთ-ერთი მთავარი მოკლედ რაც უნდა ვიფიქროთ ჩვენი იდეის გარშემო არის შეთავაზებული ფასეულობა, ესეთი ტერმინია value proposition. ანუ რა არის ის თავარი ღირებულება, რაშიც ადამიანმა ფული უნდა გადაიხადოს. ღირებულება ოღონდ გულისხმობ როგორც კომფორტი რო წარმოიდგინოთ. შეიძლება ეს იყოს დიზაინი, ხო, როგორც ვისაუბრეთ ტესლას რო ქონდა სახურავი. დიზაინი ძალიან აქტუალური არის მოდისფეროში, ხო, რა, ანუ დიზაინის გამო იღებს ადამიანი გადაწყვეტილებას, იყიდოს თუ არა ჩვენი პროდუქტი. შეიძლება იყოს ბრენდი და სტატუსი. მაგალითად ბენტლის მანქანა მყავს აქ, რომ ან რა ვიცი, ნების ბევრი რამე შეიძლება გახსენდებოდეთ, რომელიც თავს ისე აპოზიციონირებს კომპანია, რომ მე შენთვის ვქმნი სტატუს, ბრენდს, როცა ჩემ პროდუქტს ვფლობ, ან ჩემ სერვისს იყენებ, შენ ხარ რაღაც მაღალი სტატუსის მქონე ადამიანი. შეიძლება იყოს დაბალი ფასი, ჩვენი მთავარი value proposition-ი, ანუ შეთავაზებული მთავარი ღირებულება, ფასეულობა. ვიზე არის გახსენდებათ ალბათ, ხო, კომპანია, რომელმაც ძალიან დაბალ ფასად შეძლო ფრენების სისტემის აწყობა და ვიზე არის პირდაპირ ასოცირდება იმასთან, რომ იაფა შეგვიძლია იყიდო ფრენი, ხო?
შეიძლება იყოს სიმარტივე. სიმარტივე იყო Apple-ის ერთ-ერთი მთავარი პოზიციონირება და აი iPod-ი როცა გამოიგონა Apple-მა, მაშინ ქონდა ესეთი მთავარი მესიჯი, რომ მე ვამარტივებო მუსიკის მოსმენის პროცესს. ანუ 30000-მდე, 40000-მდე მუსიკა შეიძლება ქონდეს ჯიბეში, აღარ გჭირდება დისკების დარება, აღარ გჭირდება რაღაც დიდი მოწყობილობის დარება, მარტივია მოკლედ ეს ყველაფერი. შეიძლება იყოს სიახლე iPhone-ებში და მოკლედ ტელეფონებში მუდმივად სულ ასეთი პოზიციონირება არის ხო რომ შენ თუ გაქვს ბოლო iPhone-ი ან ბოლო Samsung-ი, ეს არის თავaris ყველაზე ახალი და გამოგონებებით ახსავსე კომპანიისა პროდუქტი. უკეთესი ხარისხი Samsung-ი iPhone-თან შედარებით სულ message-ს ამბობს ხოლმე ხო რომ ჩემი ტელეფონი უფრო ძლიერია, უფრო გამძლე ეკრანი მაქვს, უფრო კარგი კამერა, უფრო გამძლე ბატარეა. ეს არის რამდენად ესე არის სადავოა და ამ მომენტში ყველა ერთვება ხოლმე. მოკლედ iPhone jobs თუ აი Samsung-ი თუ საერთოდ სხვა ტელეფონები, მაგრამ მე ვამბობ ფრაზს, რომ აი როგორ მესიჯებს აგზავნიან კომპანიები, რომ რატო უნდა ვიყიდოთ მაგათი პროდუქტი. ასეთივე უკეთესი ხარისხის პოზიციონირება აქვს ლეპტოპებში, აი Intel-ს, ხო? Intel Inside ესეთი ტერმინი აქვს, ანუ Intel-ის პროცესორი თუ აქვს კომპიუტერში შიგნით, პირდაპირ ამბობს, რომ მე ვარ ძლიერი კომპიუტერი. და ბოლოს მაგ customization, ანუ ხშირად კომპანიები ყიდიან რას, რომ მომხმარებელს შეუძლია თავის თავზე მოარგოს პროდუქტი. მაგალითად, ბოტასებში ხო, Nike-მა ცადა ერთ პერიოდი, რომ შენ თვითონ შეგიძლია აწყო ონლაინ Nike-ის ბოტასის დიზაინი და მე რე უკვე მომხმარებელს უგზავნიან იმ დიზაინს, რაც თვითონ შექმნა. და რაღაცნაირად ჩართულობა შეძლეს ბიზნესის მომხმარებლისათვის ჩართულობის საშუალება შეუქმნას, რომ თვითონ შექმნას პროდუქტი. გავყვეთ მოკლედ ამ 19 კომპონენტს მე სათითაოდ მოყვები, ესე მაგალითებით ანუ თეორიული ნაწილი და მე რე მოვარგოთ ერთ კონკრეტულ კომპანიას ანალოგიურად უნდა გავაკეთოთ ჩვენი იდეებისათვის. Netafim-ი მინდა ისე მოვიშველიო. კიდევ ერთხელ ვუწყვე, ეს არის კომპანია, რომელიც საწავი სისტემა გააკეთა, რომელიც წვეთებით წვეთოვანი სისტემით აწვის თითოეულ მცენარეს ხალს. აი პირველი ქონდა value proposition-ი, ხო? ანუ რა არის მათი მთავარი უნიკალურობა და კლიენტისთვის მთავარი კომფორტი. ერთი რაც ამბობენ, რომ არის რესურსის დაზოგვა, აი აქ ლოგოზე თუ შეიძლება ნახეთ grow more with less. ამბობენ, რომ გაზარდე მეტი ნაკლები დანახარჯით. ანუ მთავარი, ესე იგი, კლიენტს რაც რჩება გონებაში, ხო? რატო უნდა გადავიხადო ამაში ფული, რომ მე ერთი ანუ ამას თუ დავაყენებ, რესურს დავზოგავ. ანუ ნაკლები წყალი დამეხარჯება მორწყვის სისტემებისთვის. და მეორე, მეტი ეფექტურობა, ანუ grow more, ნახეთ, გაზარდე მეტი მცენარეო, ანუ ნაკლები რესურსით და ხარჯით შემიძლია უფრო მეტ მცენარეს მივაწოდო ერთი მხრივ წყალი და მეორე მხრივ ამბობენ, რომ ესეთი სისტემით თუ წყავ, უფრო კარგად იზრდება მცენარე. ეს არის მოკლედ ამ კომპანიის შემთხვევაში დაპირება კლიენტისათვის. შემდეგი ნაწილი არის მომხმარებლების სეგმენტი. ანუ ვისთვის ვქნით ამ თავარ ფასეულობას. რამდენიმე მაგალითი არის სეგმენტაციის. პირველი ესეთი ყველაზე უხეში და მარტივი მაგალითი არის მასობრივი ბაზრისთვის სეგმენტაცია, ხო, როცა რაღაცას ვქნით, რომელსაც მაინც და მაინც დიდად შემოსავალზე, რაღაცა ცხოვრების სტილზე, რაღაცაზე არ არის დამოკიდებული ჩვენი კლიენტის ტიპაჟი, ხო? მაგალითად, ეს არის ტექნიკა. კომპიუტერს რო ყიდი, იმდენად ბევრნაირ ადამიანს ჭირდება ტელევიზორი, ტელეფონი, რომ ეს არის მასობრივ ბაზარზე გათვლილი პროდუქტები. თუმცა მეორე ალტერნატივა და უკიდურესობა არის, როცა ძალიან ნიშურ პროდუქტს ვქნით, მაგალითად რაღაცა კონკრეტული მოდელის მანქანის ნაწილებს, ხო, როცა ვიცით, რომ ვისაც ის კონკრეტული მანქანა ყავს, იმისთვის არის ეს სერვისი. აი Tesla ვახსენეთ, ხო, მე რო თბილისში გავხსნა Tesla-ს ან სადღაც Tesla-ს სერვისის ცენტრი, ვიცი, რომ ჩემი კლიენტი არის მხოლოდ ის ადამიანი, რომელსაც Tesla ყავს, ხო? მე არ უნდა ვიფიქრო იმაზე, რომ ჩემთან, რა ვთქვა, BMW-ს მძღოლი მოვა. კლასიკური სეგმენტაცია, როგორც გუშინ თქვით, რამდენიმე ფილტრს იშველიებს ხოლმე. მაგალითად, ცხოვრების სტილი, ასაკობრივი ჭრილი შეიძლება ვთქვათ, გეოგრაფიული განაწილება ვთქვათ, რაც ქალაქის სოფლის მოსახლეობა, შეიძლება ვთქვათ შემოსავალი. აი ბანკის მაგალითზე ვთქვით გუშინ, ხო? სტუდენტებისთვის ცალკე პროდუქტებია შექმნილი, სკულკარდი, ანუ ბავშვებზე გათვლილი ცალკე პროდუქტებია, პლუსი ეს არის უკვე მასობრივ ბაზარზე გათვლილი პროდუქტი, სოლო ეს არის მაღალშემოსავლიან სეგმენტებზე გათვლილი პროდუქტი. ну დაჯგუფებული არის მომხმარებელი სხვადასხვა მახასიათებლებით და მე უკვე თვითონ პროდუქტი და სერვისები, რასაც ბანკი აწვდის, უბრალოდ იმის მიხედვით არის დალაგებული მთლიანად ამ სეგმენტაციის გარშე. ვინმე ხوار დამეხმარება, აი ნახეთ აქეთ ნაწილში, ეხა უნდა ჩავსვათ Netafim-ის შემთხვევაში რა შეიძლება იყოს სამიზნე სეგმენტი.
ვისთვის ქნის ეს კომპანია თავის პროდუქტს? ანუ ძირითადად იმ მოსახლეობისთვის, რომელიც კულტურას მისდევს, ანუ სოფლად ყოფს, მებაღეობას. მებაღეობა, ფერმერები ვახსენეთ, ხო? აი ფერმერები მაქვს ზუსტად პირველი რამ. უბრალოდ ფერმები მაქვს მე. ნახეთ, ეს ისეთი პროდუქტია, ხო, რომელიც შედარებით ცოტა ფუფუნებისაგანია. ანუ ცოტა ძვირი პროდუქტი არის, ვიდრე რაღაც ჩვეულებრივი მორწყვის სისტემა, ხო? ამიტომ შეიძლება ვივარაუდოთ, ეხა ამას მე ეს არ ამა გადმოწერილი რაღაც ნეტაფიმის ოფიციალური ბიზნეს მოდელი. ანუ ერთად მიმჯელოთ, მეც ახალხან მაქვს ის გაკეთებული, ჩემი ამ რაც ვიცი ამ კომპანიის შესახებ, იმის მიხედვით. ამიტომ ამბობ, რომ აი ვივარაუდოთ. იმის გამო, რომ ეს ცოტა ძვირი პროდუქტი არის, შეიძლება ვთქვათ, რომ უფრო ფერმები და რაღაცა აი ბიზნესის სახერო აქვს მიცემული ისეთი კლიენტებზე არის გათვლილი, ვიდრე მაგალითად მე რო ჩემი ნერგები მქონდეს და ჩემი ბაღი მქონდეს გაშენებული, ხო? იმიტომ რომ თქვა ფიზიკურ პირს ერთ ადამიანს შეიძლება არ ჰქონდეს იმ ხელა შემოსავალი, რომ ასეთი სარწყავი სისტემა გამართოს თავისი ფერმისთვის. აქ ნახეთ, თან ამბობენ, რომ დაზოგე რესურსები მეტი აწარმოე, ანუ უფრო ბიზნესის მიზნები არის, ხო, რომ ხარჯების ოპტიმიზაცია გააკეთოს და უფრო ბევრი პროდუქტი დადოს. და მეორე ვიფიქრე, ნახეთ, სეგმენტი შეიძლება ვთქვა თავრობა. და რატო? ხშირად თავრობა ასუბსიდირებს ხოლმე, ხო? ანუ შეიძლება ვთქვათ, რომ თავრობა რაღაც ქვეყნებში თავრობას თუ აქვს პრიორიტეტად, რომ რაღაც კონკრეტული სფერო განვითარდეს, სუბსიდიებს აძლევს ხოლმე, ტრაქტორებს უფინანსებს, რაღაცებს უფინანსებს და ამიტომ შეიძლება ამ კომპანიის ადგილას მე ვიფიქრებდი თავრობასთან მუშაობაზეც, რომ თავრობას მივყიდო ჩემი პროდუქცია, ანუ თავრობა იყოს მოკლედ ჩემი გადამხდელი. საბოლოო ჯამში შეიძლება ფერმებს მიუტანოს ეს პროდუქტი, მაგრამ თავრობამ გადამიხადოს ფული, რომ იმ ფერმებს, ვისაც ამის საშუალება და ბიუჯეტი არ აქვს, მიეხმაროს, რომ აი ესეთი რესურსებით გამართოს თავის წარმოება. აქ არ დამიკონკრეტებია ქვეყანა. ანუ კარგი, ეს აი ეს ნაწილი წარმოიდგინეთ თქვენ, რომ რაც უფრო ზუსტად იაზრებთ აი ამ ნაწილს, სეგმენტაციას, ციფრების, გეოგრაფიის, აი ფილტრების, სეგმენტების ჭრილში უფრო მაგარი არის თქვენთვის. აქ არ დავაკონკრეტე ქვეყანები, იმიტომ რომ ნეტაფიმი კონკრეტულად ისეთი ქვეყანაა, რომელიც 100-ზე მეტ ქვეყანაში არის გასული. მაგრამ თქვა, თუ ქართულ საქართველოს საქმეობს კომპანია, აუცილებლად უნდა დავაკონკრეტოთ ქართული ფერმები. აი მაგალითად ერთი სტარტაპი იყო, რომელსაც ჰქონდა ბიზნეს იდეა, რომ დროხებისთვის მოწყობილობა შეექმნათ, რომელიც ლოკაციას აჩვენებს, დროხა სად არის, ტემპერატურა რამდენი აქვს, გულის ცემა რამდენი აქვს, იმისთვის რომ აკონტროლოთ რამე დაავადების რისკი ხო არ აქვს დროხას. აი ისინი ასეთ ნაწილზე რომ მუშაობდნენ, უკვე ზუსტად მოთხოვეთ, რომ გაეთვალათ, რომ საქართველოში არსებული ისეთი ფერმები, რომლებსაც ძროხები ყავთ და ზუსტად წავიდნენ და ფერმერთა ასოციაციიდან ციფრი მოიყვანეს, რამდენი ასეთი ფერმა არსებობს. და მოკლედ ეს პირდაპირ ამბობს, ამხელა არის თქვენი ბაზარი და თუ ცოტა არის, იტყვით რომ პატარაა ბიზნესი, თუ ბევრი ციფრი არის, ამბობთ რომ ანუ დიდი შესაძლებლობა აქვს ამ ბიზნესო განვითარდეს. მესამე ნაწილი ეს არის მიწოდების არხები. ან თავიდან უნდა გავიაზროთ, რომ ვილაპარაკეთ რა სერვისს გქმით, ვისთვის გქმით, ეხლა უნდა ვიფიქროთ, როგორ ვაწვდით ამ სერვისს, ხო? ჩვენ ყიდით ჩვენ მაღაზიებში, პარტნიორობთ რამე გაყიდვის ქსელებთან, ვაკეთებთ ვებგვერდს, გვაქვს call center-ი, გვყავს გაყიდვების აგენტები, თუ როგორ? ანუ როგორ იღებს ერთი მხრივ მომხმარებელი ჩვენი პროდუქტის შესახებ ინფორმაციას, როგორ ხდება ვილაპარაკების პროცესები და როგორ ხდება თვითონ პროდუქტის ან სერვისის მიწოდება? ამ შემთხვევაში, ხო, ნეტაფიმის შემთხვევაში გვაქვს ეს მაგალითი. მათ აქვთ ლოკალური ოფისები ყველა ქვეყანაში, რომელიც გაყიდვების აგენტები არიან, ასე ვთქვათ, და რომელსაც ერთი მხრივ კლიენტები უკავშირდებიან და მეორე მხრივ თვითონვე უკავშირდებიან მომხმარებლებს. და მეორე მხარე არის ინტერნეტ მაღაზია, ნუ ვებგვერდი, ხო, რომელიც მე მგონი დღეს უკვე ყველა ბიზნესი ჭირდება მინიმუმ Facebook გვერდი მაინც რო ქონდეს ინტერნეტში, რომ მე შემეძლო ჩემი პროდუქტის შესახებ ინფორმაციის მიწოდება. თუ ვინმეს ონლაინ ყიდვა უნდა, ისე რომ მაინც და მაინც ჩემთან ლაპარაკი არ მოხდეს პირად და თქვა პროდუქტის ნახვა, ონლაინ შეეძლოს, რომ ჩემი ბიზნესის პროდუქტი იყიდოს. Ну, ამ კონკრეტულ შემთხვევაში ეს ორი ნაწილი გვაქვს, ლოკალური ოფისები და ინტერნეტ მაღაზია. მეოთხე ნაწილი არის მომხმარებელთან ურთიერთობა. აქ უკვე როგორი მხარეა, იცით, რომ როგორ უკავშირდებით ჩვენ მომხმარებელს და თქვათ ხარდაჭერის ნაწილი, კონსულტაციის ნაწილი, მომხმარებელს თუ რაღაცა პრობლემა აქვს, როგორ ვეხმარებით, რომ ეს პრობლემები გადაჭრეს. ეს გვიჩვენებს ხოლმე, მაგალითად, გვჭირდება თუ არა სატელეფონო ცენტრი,
თუ ვებგვერდი გვაქვს ჩატის ფუნქციონალი გვჭირდება თუ არა და ასე შემდეგ. საკონსულტაციო მომსახურება არის მაგალითად call center-ში რო ვრეკავთ და გვეხმარებიან ხოლმე რაღაცებში. ინდივიდუალური მომსახურება არის ამის მაგალითი, მაგალითად solo ახსენოთ, ხო? ბანკებს solo და სტატუსი, TB-ის სტატუსი, რა თქოს, რომ თუ მაღალშემოსავლიანი არის ჩემი კლიენტი, მოდი ფილიალში კი აღარ მოვიყვანოთ ოპერატორთან და ის კი არ იყოს მისი მხარდაჭერის ადგილი. პირადი ბანკირი მიუჩინოთ, რომ მას აღარ ვალოდინოთ call center-ში და აღარ ვალოდინოთ იმაში ფილიალში. Self service ესეთი ტერმინიც არსებობს, როცა თვითონ ერკვევა მომხმარებელი რამე მხარდაჭერა თუ ჭირდება, მაგალითად Google-ზე. რა ვიცი, გახსენდებათ, რომ Google-ს რამე call center-ი კონდეს ან სადღაც მიგვეწეროს, ხო, რომ რაღაცას რო ვერ ვიგებთ პირობითად email-ზე ან Google-ის რამე პროდუქტზე. იგივე Facebook-ზე, ანუ იმდენად ორგანიზებული აქვთ თავისი ინფორმაცია, რომ ჩვენით უნდა გავერკვეთ. დაგუგლავთ, რაღაცას თუ ვერ ვაკეთებთ და ჩვენით ვერკვევით მოკლედ ჩვენ პროდუქტში. და ბოლო მაგალითი მინა გაჩვენოთ, როცა მომხმარებელს იყენებს ხოლმე თვითონვე კომპანია იმისთვის, რომ თავისი, აი, support ხარდაჭერასაც წვეძახით, ხო, იმაში რომ გამოერკვიო. მაგალითისთვის Amazon-ი მინა გითხრათ, აი Amazon-ზე რო რაღაცას ყიდულობს ადამიანი, ან online მაღაზიაში როცა რაღაცას ყიდულობს ადამიანი, იქვე არის ხოლმე ხშირად კომენტარები, ხო? ან იგივე გუშინ მოახსენეთ Glovo და ტაქსის გამოძახების აპლიკაციები. რესტორნებს ან ტაქსისტებს რევიუები უწერიათ, ხო? აი როგორი რეიტინგი აქვს. ანუ მომხმარებელსვე იყენებენ კომპანიები, რომ შევაფასოთ, დავწეროთ კომენტარები სერვისის შესახებ და შემდეგ ახალი მომხმარებელი რომ მოვა, იქვე ჩაიხედოს და იქიდან გამომდინარე გაერკვეს რამე კითხვები თუ აქვს პროდუქტთან დაკავშირებით ან სერვისთან დაკავშირებით. აი ისევ ნეტაფიმის შემთხვევაში რომ თქვათ, ნეტაფიმისთვის მომხმარებელთან ურთიერთობისთვის ისევ ლოკალური ოფისები, ხო? რომელსაც ასევე ჭირდება სატელეფონო ცენტრი, იმიტომ რომ ფერმები რეგიონებში განაწილებულია გეოგრაფიულად, ხო? ყველას ვერ ეთქვი რომ მოდი ოფისში და აქ გითხე რაღაც, უნდა შეეძლოს რომ დარეკო. და ისე ვებგვერდი. ვებგვერდზე რომ შეხვიდეთ, ნახავთ რომ იქ ყველა პროდუქტზე ინფორმაცია უწერიათ, რა მონაცემებია, რა სპეციფიკაციებია და ესეც არის კლიენტისთვის საშუალება რომ რაღაც კითხვები თუ აქვს და რაღაცას თუ ერიგებს ან რაღაცაზე მხარდაჭერა ჭირდება დავკავშირდეთ. რამე კითხვა ხო არა გვაქვს აქამდე? თუ არა გვაქვს, გავაგრძელებ, მაშინ უკვე მეხუთე ნაწილზე, აი ქვედა ნაწილს ხედავთ, ხო, revenue streams. აი თუ შეამჩნიეთ მარჯვნიდან მოყვები, ანუ ჯერ გთქვით რა აქვს გქნით ვისთვის, მე როგორ ვაწვით, რამე ხარვეზები თუ ამ ხარდაჭერა თუ გჭირდება რა გვაქვს. ეხლა უნდა ვილაპარაკოთ შემოსავლის წყაროებს. შემოსავლის წყაროები თითქოს რაღაც მარტივა ჯერს, მაგრამ მინდა გაჩვენოთ რამდენიერი გზა არსებობს ფასის დადების ჩვენ პროდუქტზე. პირველი ყველაზე მარტივი მაგალითი არის პროდუქტის გაყიდვა, ხო? რომ რაღაცას ვაწარმოებ, კალამს და ვყიდი. მეორე არის რომ რაღაცა ვადით სარგებლობ რაღაცა პროდუქტითან სერვისთან, ანუ რაღაც უხეშადრო ვთქვათ, გაქირავება დავარქვათ პრინციპში. კიდევ ერთი მაგალითი არის subscription-ი, იგივე საწევრო გადასახადი, როცა აი ყოველთვიურად ვიხდი მე რაღაც თანხას და ამის სანაცვლოდ ვიღებ სერვისს. ამის ყველაზე მარტივი მაგალითი არის პრინციპში ინტერნეტი, რომელიც არაფერზე მიბმული არ არის, თვეში რაღაცა პაკეტის მიავირჩევ და ვიხდი თანხას. ბოლო პერიოდში აი ეს მოდელი ძალიან მოდაში შემოდის და იგივე Global კვების გამოძახების კომპანიები ყოველთვიურად ახდევინებენ ადამიანს თანხას და თვითონ გამოძახებაზე აღარ იხდის თანხას. ან მაგალითად რაღაც მხარდაჭერა კონსულტაცია თუ გჭირდება, ამაზე შეიძლება ყოველთვიური თანხა გადაიხადო. აი მაგალითად დაცვის სერვისები შემოვიდა, ხო? დაცვის სერვისი გაიაბდა ყოველთვიურად ძალიან პატარა თანხას იხდის ადამიანი და მისი ტერიტორია ოფისი დაცული. ლიცენზირება, როცა რაღაც გამოგონება გვაქვს და ჩვენ გვინდა რომ სხვას მივცეთ უფლება რომ ამ გამოგონებით თავისი პროდუქტი შექმნას. ამაში ვიხდიან ხოლმე ლიცენზირებას, ლიცენზიის საფასურს. საშუამავლო საკომისიო, აი რო ვახსენეთ ბინების გაქირავების, ასტუმრების გაქირავების პლატფორმები რო არის ხოლმე, ხო? ან რა ვიცი, რაღაცა გადამყიდველები ვართ რაღაცა პროდუქტის. ამ შემთხვევაში ჩვენ საშუამავლო პროცენტი მიგვაქვს იმის მიხედვით, ამხელა თანხაზე გავყიდით, ამხელა შემოსავალს მოუტანთ მეორე კომპანიას. რეკლამირება არის კიდევ ერთ-ერთი შემოსავლის მაგალითი, ხო? როცა ჩვენს ბიზნესში, ჩვენ სერვისზე სხვას უწევთ რეკლამას. ეს ძირითადად ონლაინ პლატფორმებს ეხება ხოლმე. კიდევ რაღაც ორი კუთხით მინდა შეგახედოთ ფასების წარმოქმნას. ხშირად არის ხოლმე რომ გვაქვს ფიქსირებული ფასი. რაღაცას ვყიდით
და იმის მიხედვით რაღაც ჩვენ პროდუქტს დავადეთ კონკრეტული ფასი. თუმცა მე იმის მიხედვით უკვე ჩვენი პროდუქტი ფუნქციონალით თუ განსხვავდება, შეიძლება სხვადასხვანაირი ფასი ქონდეს. მაგალითად ტელეფონებზე, ხო? 16 გიგაბაიტიანი ტელეფონი სხვა ფასი ღირს, 32 გიგაბაიტიანი ტელეფონი სხვა ფასი. არის ხოლმე, როცა ფასი განსხვავდება სამიზნე სეგმენტის მიხედვით. მაგალითად მეტრო ავიღოთ. მეტრო არის ერთი პროდუქტი არის ყველასთვის, ხო? მაგრამ იმის მიხედვით, რომელ სეგმენტში გადის კლიენტი, სხვადასხვა ფასი აქვს. პენსიონერებისთვის უფასოა, ჯარისკაცებისთვის უფასოა, მოსწავლეებისთვის უფასოა, თქვა ვიღაცისთვის ნახევარი ფასი ღირს, ვიღაცისთვის ჩვეულებრივი ფასი ღირს. არის ხოლმე, როცა ფასი დამოკიდებული არის მოცულობაზე, რაც უფრო ბევრს ყიდულობ, უფრო იაფიხებს. და აქეთ ხარეს არის დინამიური ნაწილი. ნახეთ, როცა აუქციონებით მოლაპარაკებაზე არის დამოკიდებული ფასი. არა, აქ ყველაზე მეტად აი ეს სწორი მაგალითი მომწონს, როცა ფასი დამოკიდებული არის სეზონზე. იგი აი ფრენები და სასტუმროები და ბინების ფასებს რო შევხედოთ, ხო? იმის მიხედვით, სეზონურობის მიხედვით იზრდება მოთხოვნა, ნიკლებს მოთხოვნა და შეგვიძლია ჩვენს ფასი ვცვალოთ აქედან გამომდინარე. თუ აი აქეთან მხარეს ვართ ბიზნესში, ხო, აი ტელეფონს ვიდით. იმის ესე სრაფსრაფად ფასის ცვალებადობა არ გამოვა, ხო? კლიენტი დაიბნევა და ვერ გაიგებს აღებს, მაგრამ ანუ ტელეფონები უფრო ფიქსირებულად სპეციფიკაციებიდან გამომდინარე აწესებენ ფასს, მაგრამ თუ ვართ ტურიზმის სფეროში, გვაქვს საშუალება, რომ დინამიურად ცვალოთ ფასები. და აი, როცა მოთხოვნაზე დამოკიდებულია ფასი ძალიან მეტად, ამაზე ყველაზე კარგი მაგალითი არის ბიტკოინები, არ შეიძლება ბევრს ხსმენიათ, რაღაც ციებცხელება იყო ცოტა ხნის წინ, რომ აი კრიპტოვალუტები ამაში არის მომავალი, ვიღაცამ ბიტკოინი იყიდა და რაღაცა მილიონები იშოვა. იმის გამო, რომ ხალხმა ამაზე ლაპარაკი დაიწყო, რაღაცა ძალიან ცხელი თემატიკა იყო, მედია აყო ამ თემატიკას, ფასმა ძალიან მოიმატა. და უფრო და უფრო მოთხოვნადი გახდა ეს პროდუქტი. შესაბამისად, ფასმაც აქედან გამომდინარე ძალიან არარეალურ ციფრებს მიაღწია. ერთი მაგალითიც მინდა გაჩვენოთ, როცა აი subscription based უბრალოდ აი როგორი სტრატეგია აქვს ხოლმე კომპანიებს ფასში და შემოსავალში. ყავის აპარატების ბიზნესი ესეთ მოდელზე გადავიდა, რომ ხშირად ან საერთოდ უფასოდ, ან ძალიან დაბალ ფასად ყიდიან აპარატს. მაგრამ აპარატს აქვს ხოლმე ისეთი შეზღუდვა, რომ მხოლოდ მათ კაფსულებზე მუშაობს მე ეს ყავა. და ან ნახეთ, აი მეამა ესეთი ქართული კომპანია გაჩნდა, პრინციპში ფოტოები მეამას უნდა ჩავსვა ხოლმე სამომავლოდ. მეამამ როგორი ბიზნეს მოდელი აქვს, რომ ყიდიან თავის აპარატებს, მაგრამ მხოლოდ მეამას კაფსულები მიდის მე ამ ყავას. შესაბამისად, ნახეთ, მე თუ ერთ კლიენტზე გავყიდე აპარატი, ვიცი რომ რაღაცა პერიოდის განმავლობაში, რამდენიმე წლის განმავლობაში მხოლოდ ჩემ ყავას იყიდის. ამიტომ მე მაქვს საშუალება, რომ ყავა აპარატი უფრო იაფად მივცე, იმიტომ რომ ამით მოკლედ დაახმო ადამიანი და ჩემი კლიენტი გავხადო, მაგრამ მე ცოტა ძვირად კაფსულები გავყიდო, რომელიც დამეხმარება, რომ აი აპარატში დაზოგილი თანხმისთვის ამოვიღო მოკლედ კაფსულების გაყიდვიდან. ძირითადად ესე მუშაობენ ყავის კომპანიები და ესეთი კომპანიები, რომლებიც თავის პროდუქტზე მიბაჯაჭვებ. ნეტაფი იმის შემთხვევაში აი ასე გავანაწილეთ. და მოდი თქვენ რო დამეხმაროთ, აბა ნეტაფი იმისთვის რა იქნება შემოსავლის წყაროები. საიდან იღებს ფულს? მე ხო არ გიცურთ რომ სარწყავი სისტემების გაყიდვით შეიძლება. კი ბატონო. თვითონ გაყიდული პროდუქცია, ხო? კიდევ შეიძლება საიდანღაც წერდეს ფულს ეს კომპანია. იქ ეწოდებული maintenance cost-ები ალბათ, ხო, შენახვის. აი, ხარდაჭერის. უბრალოდ მივყვებით მოკლედ ესე ნაბიჯ-ნაბიჯ ზუსტად ამბობთ ხოლმე რა ის გამოჩენაც მინდა. და აი ესეთ კომპანიებს კიდევ ერთი სერვისი აქვთ ხოლმე. დამონტაჟება მაგ საწავის სისტემების. კი ბატონო, დამონტაჟება მე აქ არ მაქვს, ეს კარგი თქვით. თუმცა შეიძლება რა ვთქვა, იცი რომ აი გაყიდული პროდუქცია ხანდახან აი მონტაჟი და მე თვითონ ის პროდუქტი ერთად ფასში შეყავთ ხოლმე. არა, კი ბატონო, დამონტაჟება ნაწილია და კიდე უფრო ადრე რაღაცაში ფულს გვართმევენ ხოლმე. რა გაიხსენეთ? მიტანის სერვისი? მიტანის სერვისიც კი ბატონო, შეგვიძლია ცალკე გამოყოთ. ანუ ზოგი ცალ-ცალკე ამბობს ხოლმე, რა, გააჩნია თქვენი სტრატეგია როგორია. ხო თუ გინდა რომ თქვა რომ პროდუქტი იაფია, შეიძლება ფასი თქვა. და მე რეალურად ან ადამიანი როცა ყიდულობს იმისთვის მიტანაც დამონტაჟებაზე პროდუქტიც ერთი ხარჯია, ხო? და შეგიძლია ეს ყველაფერი ერთიანად თქვა, ან შეგიძლია ცალ-ცალკე თქვა და ამის ხარჯზე უფრო იაფად გამოაჩინო შენი პროდუქტი. საკონსულტაციო მომსახურება მინდოდა მე თქვა, აი, რა ვიცი,
ხელოსანი რომ მოდის ხოლმე და უბრალოდ რომ აჩვენო რაღაცა რომ ღირს რაღაც თანხა, მაგრამ მე თუ გინდა რომ გააკეთო სხვა თანხას რო ვთქვი. ხო, ანუ საკონსულტაციო სერვისი რომ მოვიდნენ, ნახონ შენი ნაკვეთი, რამდენი გჭირდება, როგორ გჭირდება. ეგ მე მომსახურებაში არ შედის. აი ნახეთ ორი რამე, ან ეს უფრო გულისხმობ პრო წინასწარი მომსახურება რომ არის, რომელიც სანამ იყიდი მანამდე რო ფასიანია, მაგრამ ხარდაჭერაში ვიგულისხმეთ რომ უკვე რო დააყენე რაც თუ გაგიფუჭდა, რაღაცის შესწორება თუ გჭირდება, იმაში ვიგულისხმეთ ხარდაჭერის მომსახურება. თუმცა აი ძალიან სწორად თქვით, მიტანის სერვისი, მონტაჟის სერვისი შეიძლება ესენი ყველაფერი ცალკე შემოსავლის წყაროებად დავსახელოთ. გადავიდეთ ახლა მარცხენა ნაწილზე. აქეთ ერთი კომპონენტი გვაქვს, ანუ რა ძირითადი რესურსები გჭირდება იმის თუ ეს ბიზნესი ავაწყოთ. შეიძლება იყოს აქ ფიზიკური სივრცეები, ქარხნისთვის, ოფისებისთვის. შეიძლება იყოს უკვე აღჭურვილობა, ბანკანა დანადგარები. ინტელექტუალური საკუთრება. ნახეთ, როცა ჩვენ რაღაც ბიზნესს ვიწყებთ, შეიძლება გჭირდებოდეს ლიცენზია იმ გამოგონებებიდან გამომდინარე, რაც ამ სფეროში არსებობს. ან ზოგადად ის მცოდნე ხალხი და ტექნიკოსები გჭირდებოდეს, რომელზეც მთავარი რესურსი ჩვენი ეგენი გახდებიან. ხო, აი მაგალითად გრაფიკული დიზაინი ვახსენეთ. ჩვენ თუ ვართ გრაფიკული დიზაინის სააგენტო და მთავარი ჩვენი სერვისი არის სხვისთვის დიზაინის გაყიდვა, ინტელექტუალური რესურსი არის ჩვენთვის მთავარი რესურსი. ანუ ის ხალხი, ვინც დიზაინის კეთება კარგად იცის. ის დიზაინერები რომ გაგვექცნენ, მე ახალი რო იშოვო, უკვე ხელწერა, ანუ ბევრი რაღაცა რთულდება, ხო? ბევრჯერ აი მაგალითად სამოდელო სააგენტოებისთვის ის დიზაინერი არის მთავარი, რომელიც იმ გემონებას და დიზაინს ქნის, ხო? საუბრობ ოღონდ ისეთ ორგანიზაციებზე, რომელსაც ამის სტანდარტიზაცია არ გაუკეთებიათ და თქვა ძალიან დამდებულები არიან დიზაინერები. ან ექიმები ეროვალ კლინიკა ჩემთვის მთავარი რესურსი არის, გარდა ამ კლინიკისა და აპარატურისა, თვითონ ექიმები, ხო? და ის უნდა აღიარო როგორც რესურსი და არა უბრალოდ თანამშრომლები, რომლებსაც ადვილად ჩავანაცვლებ. აი ზუსტად ადამიანური რესურსები და ფინანსური რესურსები. მე თუ ვარ ბანკი, მე თუ ვარ მიკროსაფინანსო ორგანიზაცია, სესხებს თუ გავცემ, ფული მჭირდება ამისთვის, ხო, რომ ფული ვატრიალო. თუმცა ფინანსური რესურსი არ უნდა გავიაზროთ როგორც მთავარი რესურსის ზედანაწილისთვის, ხო? ანუ მე უკვე უბრალოდ ფული გიგوارებ სამ პრობლემებს, მაგრამ შეიძლება თანხის გარეშე მოვმახდინოთ ამ რესურსების მობილიზება. ნეტაფი იმის შემთხვევაში, ხუთი დროს დავხედოთ როგორ ვართ ნორმალურად. ნეტაფი იმის შემთხვევაში, ხო, წარმოება არის ძალიან მნიშვნელოვანი, რომ ეს ყველაფერი რეალურად შექმნან პროდუქტი, რასაც ყიდიან. პატენტი, ეს როგორც გუშინ თქვით, გახსოვთ, გამოგონება თვითონ ამ კომპანიას ეკუთვნის. ამიტომ მათთვის მნიშვნელოვანია, რომ ეს გამოგონება დააპატენტონ და ესეც მათთვის უკვე რესურსია. და შეიძლება საერთოდ ნახეთ revenue stream-ში შეიძლება შემოსავლის წყაროებში აქ კიდევ დაემატოს ერთი, თუ ეს კომპანია გადაწყვეტს რომ მსგავს კომპანიებს მსგავსი პროდუქტის შექმნის ლიცენზია მისცეს. აი მაგალითად შეიძლება თქვას რომ franchise-ი, ხო? კი, franchise-იც აი აქ გადის. ნახეთ, franchise-ი ოღონდ ცოტა სხვანაირი რამე არის. პატენტი არის უშუალოდ შენი გამოგონება. რომ აი მაგალითად მე საქართველოსში რომ მინდოდეს ნეტაფიმის შემოტანა, მაგრამ მინდა რომ სხვა რაღაცა ერქვას და სხვა კომპანია მიყო, რა ვიცი, გიორგის სარწყავი სისტემები. მაშინ უხდი თანხას ნეტაფიმის ორგანიზაციას, ხო? კი, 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 მას თუ აქვს საერთაშორისო პატენტი და ნობელი კომპანიები გამოაცხადეს, ხო? ჩემ ქვეყანაში შემოვიდეს, შეუძლია მომცეს უფლება, რომ კი ბატონო, აწარმო ესეთი პროდუქტი, ოღონდ მე გადამიხადე ფული ლიცენზირება. თქვენ რა თქვით, franchise-ი ის უკვე ბრენდიდან გამომდინარე. აი, იმავე ბრენდით უნდა აწარმოს. დიახ, აი McDonald's-ი რომ შემოიყვანო მე კომპანია, franchise-ი დეტალურად გაწერილი არის, რომ ფერი როგორი უნდა იყოს, ლოგო როგორი უნდა იყოს, პროდუქტი როგორი უნდა იყოს, მოწყობა როგორი უნდა იყოს ჩემი სერვის ცენტრებში. ანუ პატენტი უფრო გადის თვითონ პროდუქტზე და გამოგონებაზე, ის უკვე გადის თვითონ ბრენდზე. როგორი არის მათი მუშაობის პრინციპები. ამ შემთხვევაში ნეტაფიმის შემთხვევაში გაყიდვების ქსელიც ძალიან დიდ რესურსად იქცა, ხო? ანუ როცა 100 ქვეყანაში ხარ, ეს უკვე შენთვის რესურსია. შენ უკვე გაქვს ქსელი გაყიდვების და რა შეიძლება ეს, ხო, რომ მე რო რაღაც ახალი პროდუქტი, ახალი სერვისი მოვიგონო, მე უკვე 100 კომპანიაში ვარ და ჩემთვის რეალურად ეს რესურსად იქცა. და უკვე მიადგილ ჩემი ბაზარი მაქვს, მე შემიძლია უფრო ადვილად მივიტანო კლიენტთან ახალი სერვისები. ოფისებიც ძალიან დიდი რესურსია, ხო, რომელიც ჭირდება, იმიტომ რომ ამ ქვეყნებში ყველგან ლოკალურ ოფისებს ჭირდება ოპერირება და აქაც ძალიან დიდი ხარჯები ექნებათ გასაწევად. მე რა უკვე ძირითადი აქტივობები, ანუ როცა ამ კომპანიის დირექტორი ვარ, წარმოვიდგინოთ რა გვაქვს საკეთებელი. ჯერ ზოგად ნაწილს შევხედოთ, ხო? ზოგადად არის ხოლმე რა, ძალიან ხშირად წარმოება, უშუალოდ პროდუქტის შექმნა. უნდა გავიაზროთ ეს საქმე როგორ უნდა ვაკეთოთ.
არის ხოლმე კონსალტინგი. აი მაგალითად თუ ექიმები ვახსენეთ და რაღაც ვთქვათ ინტელექტუალურ სერვისს თუკით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ხოლმე რომ თავიდანვე ვიფიქროთ გაყიდვებზე და კლიენტთა ქსელის განვითარებაზე. ესეც ერთ-ერთი ძირითადი მიმართულება არის ხოლმე, ხო? ну პროგრამირება პრინციპ შეგვიძლია აქ ამოვაკეთოთ. ანუ რისკმა მინდა რომ აქედან უნდა შევხედოთ აი ამ კომპონენტებისთვის key activities ვაწერია. ჩვენ რო ვართ ამ კომპანიის დირექტორი, რა ძირითადი საქმე გვაქვს გასაკეთებელი რომ ამ ბიზნესმა იმუშაოს. აი ძირითად ნაწილზე არის ოღონდ აქ საუბარი. კომუნალურების გადახდა და ვთქვათ, რაღაც ელემენტარული საკითხები არის. ნეტაფიმის შემთხვევაში ხო, ანუ მათ თუ არ აწარმოა ეს პროდუქტი, აზრი არ აქვს, ხო, ვერაფერსაც ვერ გაყიდის. მე რო უკვე გაყიდვების წარმოება, რაც ვატარმოე, თუ არ ვიფიქრე როგორ გავყიდო, დარჩება ესე, ხო? დისტრიბუცია, დისტრიბუციის სისტემის აწყობა არის უმნიშვნელოვანეს, ხო? იმიტომ რომ გლობალური ბიზნესი არის, 100 ქვეყანაში არის და თავიდანვე თუ არ იფიქრა როგორ აწყოს და როგორ მოახდინოს დისტრიბუციის ოპტიმიზაცია, ვერაფერსაც ვერ ამუშავებს. კლიენტების მხარდაჭერა ასევე, ხო? რომ აი ამდენი კლიენტი რომ ყავს, ამათ თუ არ მივეხმარე, რომ გამართულად იმუშაოს ყველაფერმა, აზრი არ აქვს. ანუ აქ ნახეთ ძირითადად ეს ნაწილი კარნახობს ხოლმე როგორი უნდა იყოს ჩვენი გუნდის სტრუქტურა. ანუ ვიღაცამ წარმოება უნდა აიღოს, ვიღაცამ გაყიდვებს უნდა მიხედოს, ვიღაცამ დისტრიბუცია, ვიღაცამ კლიენტებთან მხარდაჭერა და მათი ასე ვთქვათ, მათთან ურთიერთობა. შემდეგ უკვე ორი დაგვრჩა, ძირითადი პარტნიორები, აი ამ ნაწილში პარტნიორების ნაწილი არის რომ გავიაზროთ აქედანვე ვინ დაგჭირდება როგორც პარტნიორებად რომ ჩვენი ბიზნესი ავამუშაოს. რამდენიმე მაგალითი მინდა გაჩვენოთ, აი ღვინის კომპანიებისთვის სტრატეგიული პარტნიორობა არის ხოლმე თვითონ პროდუქტის მომწოდებლებთან, ხო? ღვინის მომწოდებლებთან. თუ ჩვენ თვითონ არ ვაწარმოებთ. რესტორნებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი თვითონ პროდუქტის მომწოდებლები, ხო? როგორ პროდუქტზე და რა მასალებზე დაყნობით ვაკეთებ ჩვენ სერვისს. ანუ ამ შემთხვევაში რესტორანს, ხო? რა, თუ ვარ კარგი სახმწიფე, ხორცის მომწოდებელთან სტრატეგიული პარტნიორობა მჭირდება, იმიტომ რომ თუ შემეცვალა ეს და რაღაცა სუცვალე ხორცი, სუცხვანაირი გამოიქნება და გამიფუჭდება სახელი, ხო? არის ხოლმე როცა კონკურენტები პარტნიორობენ ერთმანეთთან იმისთვის რომ საერთო მიზნებს მიაღწიონ. Credit Info ხსმენიათ ესეთი კომპანია? ბანკებში რომ მისულხართ, ხო არ გახსენდებათ, გეკითხებიან რომ გვაძლევ თუ არა უფლებას რომ შენი მონაცემები გადავამოწმო Credit Info-ში. სასხი ბევრს არ აგვიღია, ესე იგი და არ გვახსენებს. კი, მე მსმენია ნამდვილად კიარი. ხო, ეს ისთვის არის, ნახეთ, ბანკებმა თქვეს რომ მოდი ერთმანეთთან ინფორმაცია გავცვალოთო, იმისთვის რომ ვიღაც გაშავებული თუ მოვიდა ჩემთან, ვიცოდე რომ გაშავებულია სხვა ბანკში და ამით ერთმანეთს დავეხმაროთ, რომ რისკები დავაზღვიოთ. იმდენად სასარგებლო იყო ყველასთვის ეს, რომ შეთანხმდნენ ამაზე და ოდი არაუშავს. გავცვალოთ რაღაც დონეზე სხვასაც ვეხმარებით, მაგრამ ჩვენთვისვე იმდენად მნიშვნელოვანი არისო, რომ მოდი გავაკეთოთ თანამშრომლობა. არის ხოლმე რომ სულ სხვადასხვა ბიზნესები ერთმანეთთან თანამშრომლობენ და საერთო პროდუქტს ქმნიან. მაგალითად, Samsung-ის ტელეფონი მუშაობს Android-ზე, ხო? Samsung-ის სხვა კომპანია, Android-ის სხვა კომპანია არის. iOS-ის შემთხვევაში, Apple-ის შემთხვევაში ერთი და იგივე კომპანია ქმნის ორივე ნაწილს, მაგრამ Android-ი არის Google-ის კომპანია, Samsung-ი, Huawei-ის სხვადასხვა კომპანიები უკვე სხვადასხვანაირი წარმოების სფეროში არიან, ხო? ამ შემთხვევაში ნახეთ, Apple-ს აქვს თავისი სტრატეგია, რომ თვითონ ააწყოს თავისი ტელეფონები ყველანაირად, Google-მა თქვა, რომ მოდი მე Android შევქმნი და სხვა ტელეფონებთან ვითანამშრომლებ. და ამიტომ არის, რომ უფრო ბევრ ბრენდში არის Google-ის პროგრამა და მხოლოდ iPhone-ში არის iOS. ხო, ეხა ნახეთ, აი პარტნიორობის შემთხვევაში, ნეტაფიმის შემთხვევაში. ფერმერთა ასოციაციები დავწერე მე, იმიტომ რომ ჩემი აზრით, როცა ესეთ პროდუქტს ქნი, აუცილებლად უნდა ითანამშრომლო ყველა ქვეყანაში ამ ფერმერთა ასოციაციებზე, რომ ადვილად გახვიდე ჩვენ კლიენტებზე. ეს ასოციაციები ხშირად გამოფენებს ატარებენ ხოლმე, აქვთ ხოლმე საკონტაქტო ბაზა, ბაზრის კვლევებს ატარებენ, ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ შენ ბიზნესში ესეთ ასოციაციებთან ითანამშრომლო. ლოკალური HR სააგენტოები, რადგან 100 ქვეყანაში საქმიანობს, ყველა ქვეყანაში თვითონ ვერ იბზუმნებს იმაზე, რომ თანამშრომლები აიყვანოს, ხო? ან ძალიან მნიშვნელოვანია, რომ იქ იმ ქვეყნებში იმ კომპანიებთან ითანამშრომლოს, რომელიც ამ სააგენტოების უბრალოდ ადგილობრივი ოფისების შექმნაში დაეხმარება. დისტრიბუციის კომპანიები. მაგალითად, ხა Amazon-მა მე როგორც ვიცი, თავისი დისტრიბუცია აწყო, მაგრამ ხშირად აი ესეთი კომპანიები თვითონვე დისტრიბუციას არ აწყობენ ხოლმე და პარტნიორობენ იმ კომპანიასთან, რომელსაც უკვე დისტრიბუციის სისტემა აწყობილი აქვს და თვითონ მერე წყვეტს, რომ
მოდი მე უფრო დაფოკუსირდები პროდუქტზე და გაყიდვებზე პირობით და კლიენტთან ურთიერთობაზე და რაც ჩემი საქმე არ არის ეს მიტანა და ეს ქსელის აწყობა და მithumetes ამხელა რესურსი ჭირდება ხო დისტრიბუციას ამდენი მანქანა ჭირდება რამდენი უსაფრთხოება და ზღვა ამაზე ამბობს რომ მირჩენია გადავიხადო თანხა და სხვებთან მითანამშრომლო ეს არის სამი ძირითადი რომელიც ჩავწერე თუმცა რა თქმა უნდა ხა თუ ბიზნეს მოდელში მე რო უფრო დეტალურად ჩავიხედებ შემდეგ კიდე ძალიან ბევრი პარტნიორი შეიძლება ხავდეს თვითონ კონკრეტულად ნეტაპებს როდ მაი მაგალითები მინდოდა მეჩვენებინა პარტნიორი მიშელა ვიყოს აქ პარტნიორები და კლიენტები ეშლებათ ხოლმე ან შეიძლება ერთი და იგივე ყავდეს კიდევაც მაგალითად თუ თავრობისთვის ქნით რაღაც პროდუქტ შეიძლება თავრობა კლიენტიც იყოს და პარტნიორიც ხო ან იგივე ფერმერთა ასოციაცია შეიძლება გახდეს ჩვენი კლიენტი გავს ხოლმე ეს ორი ნაწილი ერთმანეთს და არ დაგაცვით და მოკლედ ბოლო ნაწილი დაგჭა ხარჯები აი ეს სამი რაღაც კარნახობს ხოლმე აი განსაკუთრებით აი ეს ორი რაღაც ანუ რა ძირითადი აქტივობები რა ძირითადი რესურსები დაგჭირდება ძირითადად კარნახობს რა ძირითადი ხარჯები გვექნება და აი ნახეთ კიდევ ახაც რო გადახედოთ ახლა მთლიანად ამ სურათს ცოტა უკვე კარნახობს ხარჯებში რა უნდა ჩავწეროთ ხო ახლა აქ რო თქვით რომ კლიენტთან ურთიერთობისთვის მე ლოკალური ოფისი მჭირდება სატელეფონო ცენტრი მჭირდება ვებგვერდი მჭირდება ეს უკვე ამბობს რომ ბიუჯეტში უნდა შევიტანო ხარჯებში ეს ყველაფერი ხო აქ რო თქვით რომ წარმოება უნდა ავაწყო უნდა დავაპატენტო ჩემი გამგონება ბრენდი უნდა შევქნა დისტრიბუცია მჭირდება გაყიდვები მჭირდება მოკლედ აი ეს ყველაფერი კარნახობთ ხარჯებში რა უნდა წავიდეს აი ნახეთ წარმოება წამოვიღე მარკეტინგი ოფისები დისტრიბუცია კლიენტთან მხარდაჭერა აქ დამავიწყდა ვებგვერდი და ესენი მიმემატებინა მაგრამ მიხვდით ხომ თავარ იდეას რომ ზემოთ ვიაზრებთ მოკლედ ჩვენი უკანა სამზარეულო როგორ უნდა იყოს როგორ უნდა იმუშაოს ამ ყველაფერმა და მე რა უკვე საბოლოო ჯამში აქ უყურებთ რა ძირითადი ხარჯები გქონდა და უკვე ნახე უყურებთ რა ფულს აი დამწერ ძირითადად რა ხარჯები ესეთი ვებგვერდი არსებობს strategizer.com აი ქვემოთ ლოგოს რო ხედავთ აქ შეგიძლია დარეგისტრირდეთ და აი ამ ყველაფრის ელექტრონული ვერსია არსებობს და ესეთი სათამაშო ვერსია მოკლედ რო რაღაცა დავწეროთ რაღაცა დავშალოთ და რა აქვს კარგი ფუნქცია ნახეთ მე რო წერ რომ გაყიდული პროდუქცი არის ჩემი შემოსავლის წყარო და თქვა ფერმები არის ჩემი კლიენტი. მე აქ მე ფერმებს თუ მიუთითებ რაოდენობას მე გაჩვენებთ პრინციპში ძალიან ადვილი არის. შეგიძლიათ ერთმანეთს მიაბათ მოკლედ აი ეს პუნქტები, რომ აი რამდენი ფერმაც არის და თითოეული გაყიდული პროდუქტის ფასი თუ ვიცი და თითო ფერმა დაახლოებით რამდენს იყიდის, მე უკვე გაყიდულ პროდუქციაში ციფრს წამოიღებს და ნახავ საბოლოო ჯამში რამდენი შეიძლება იყოს ჩემი შემოსავალი. ანალოგიურად აქეთ ხარჯებს სავარაუდო ციფრებს თუ მივანიჭებთ და აქეთაც სავარაუდო ციფრებს საერთო ჯამში ხედავთ უკვე რამდენი მაქვს პოტენციური შემოსავალი, პოტენციური ხარჯი. მაგრამ თავარი ღირებულება აი ამ ყველაფრის არის რა რომ ნახეთ ერთი შეხედვით ნეტაფიმ კომპანია რო ახსენეთ უბრალოდ იდეის და პროდუქტის დონეზე ეხა წარმოვიდგინეთ იმის შიდა სამზარეულო როგორ შეიძლება მუშაობდეს და აი ჩვენ იდეებზე უცებ გვეხმარება ეს ინსტრუმენტი რომ წარმოვიდგინოთ უკან როგორ უნდა დავალაგოთ ბიზნეს ხო ამ ყველაფერზე მოკლედ ციგნი არსებობს business model generation-ი და პრინციპში ინგლისური ვერსია ონლაინ არის, ოღონდ მოკლე ვერსია ამას გაგიზიარებთ, მაგრამ თავი რა არის რომ ამ ტრენინგების მთელი ჩანაფიქრი არის რომ ამ ყველაფერზე ქართულ ენაზეც რესურსებსაც მოგაცდით და ასე თქვა თეორიული ნაწილისთვისაც გექნებათ ქართულენოვანი მასალა. კარგი, ეს იყო ახლა ჩემი თეორიული ნაწილი. ახლა არის ამოცანა რა რომ დადრო ავიღოთ 20 წუთი მე მგონი გვეყოფა. აი ესეთი პირველადი მონახაზები უნდა გავაკეთოთ ჩვენი იდეებისთვის. გუნდებად როგორც ვიცი ხართ დაყოფილი, ეს სლაიდები მარიამ თუ შეგიძლია რომ გაუგზავნო მონაწილეებს, ეხავე მუშაობის დროს შეიძლება გამოგადგეთ. თუ გიორგი აქვთ უკვე კი. ხო. თუ იმას მოკლედ შეგიძლიათ პირდაპირ ეს სლაიდები აიღოთ და მე როგორ მაქვს გაკეთებული ეს სურათ, უბრალოდ სურათი მაქვს ჩაწყობილი უკან და ზემოდან მაქვს ესენი მიბმული როგორც ტექსტები. შეგიძლიათ აქ გააკეთოთ ან strategizer-ზე შეხვიდეთ და strategizer-ის ვებგვერდზე გააკეთოთ. 20 წუთში შევიკრიბოთ და ვისაც ზად გექნებათ და სურვილი გექნებათ რომ გაგვიზიაროთ თქვენი იდეის გარშემო როგორ აწყეთ ბიზნეს მოდელი, ვიმჯელოთ და განვიხილოთ. მარიამ ტექნიკურ ნაწილში თუ შეგიძლია დამეხმარო, რამე კიდე აი თქვა როგორ გავანაწილოთ ჯგუფები ერთმანეთთან. ჯგუფები მე ვიცი როგორც არიან დაყოფილები, უბრალოდ დაახლოებით ალბათ 5 წუთი დამჭირდება რომ 10 ჯგუფი შევქნა და გავანაწილო ადამიანები. ამიტომ შეგვიძლია ერთმანეთთან თუ Facebook-ში იცნობს ხალხი ერთმანეთს, პირდაპირ Facebook-ით შეიძლება.
მე შემიძლია ასე ზუმით breakout room-ებში ჩაქსვათ და გაგანაწიოთ უბრალოდ ცოტა დროს წაიღებს ეს რადგან ყველა არ არის შემოსული საერთოდ მოუძებნო თქვა ვინ არ არის ვინ არის და როგორ გავანაწილო ამიტომ თქვა სანამ მე გავაკეთებ ამ ჯგუფებს შეგვიძლია თქვა კითხვები დავსვათ ან რაღაც დამატებით ვისაუბროთ რომ ან თუ დასვენება და ამოსუნთქვა გინდათ შესვენების დრო შეგვიძლია თქვა მაგრამ რა თქმა უნდა კითხვები თუ გაქვთ აუცილებლად დამისვთ და ხო ამ breakout room-ებში პრინციპში იმიტომ ჯობს ზუმი მარიამ სწორი ხარ მეც შემოვივლი და მივეხმარებ გუნდებს ჩვენ ჩავერთვებით შეგვიძლია ჩვენ შეუერთდეთ ამ ოთახებს კი ბატონო უბრალოდ აი ხა დავიწყე შეხედა ინტერესებს ეს ბიზნეს მოდელები ანუ რომელ იდეაზე ავაწყოთ ის სოციალური მეტარმოების იდეაზე თუბრალდნების მიერ სხვა მე ხო გვაქვს უკვე იდეები ეს ვინ საუბრობს ამინა თქვენ საუბრობთ ამინა ჩვენ ხო გვაქვს უკვე იდეები, აი ეკოტურიზმის იდეაში ხართ თქვენ გაწევრიანებული. ხო, გავაკეთეთ ჩვენ ეს იდეების ჩამონათვალი. ანუ ეს იდეა უნდა იყოს, რომ ამ იდეების ირგვლივ უნდა ვიმსჯელოთ, კი ბატონო, რაზეც უკვე ვისაუბრეთ და სათითაოდ კახით შეხვდათ და გამსჯელათ და გაგანაწილოთ. ამინა, გახსოვს Facebook-ის ჯგუფში რომ დავპოსტე გადანაწილება. იქ აღწერაც მიუთითე რომ დაახლოებით ამ თემატიკის მიხედვით და პირველი შეხვედრა რო ქონდა, იქაც ვისაუბრეთ ამაზე, ტრენინგები სანამ იქნებოდა. ანუ ზოგადი საკითხია ესე ხარ არის მაინც და მაინც აუცილებელი, რაღაც კონკრეტული იდეა თუ რამე არსებობს, იქ შევიზღუდოთ, ხო? ზოგადი თემა იყო და ეკოტურიზმში ხარ, მეც ესე მახსოვს კი და ესე არის. იგი ეკოტურიზმში ხარ. ორი კუთხით შეხედეთ, თუ რამე კონკრეტული იდეა გვაქვს, ეს გეხმარებათ რომ თვითონ ეს იდეა დახვეწოთ, თუ რაღაცა იდეა უბრალოდ გვაქვს მონიშნული და თლად არ გჯერა ხა იმას გავაკეთებთ თუ არა ცხოვრებაში ბიზნესად იმ კუთხით შეხედეთ რომ აი თეორიულად დაამუღამოთ როგორ მუშაობს ეს ბიზნეს მოდელის დამუშავება თუ შეიძლება გზადაგზამ ფიქრეთ რომ აი მეც ზოგადი იყო და ანუ ძალიან ზოგადი ანუ ეს ეკოტურიზმის ამბავი იმდენად ზოგადი იყო და ცოტა უფრო სხვა მხრივ მიდიოდა ამიტომ ვფიქრე რომ რაღაც აი დიდი ხომ არ უნდა ესეც ამასაც ვეცდები ნუ აი აბა. თადოთ აქედან თუ არ გამოვა ეს იდეა, მაშინ სხვა რაღაც იდეა ავიღოთ შემდეგში, რომელიც უკვე საპრეზენტაციო იქნება, რასაც დავალებათ გიორგი მოგცემ სახში გასაკეთებლად, უკვე სხვა იდეა ავიღოთ, კი ბატონო, არ იქნება ამაზე პრობლემა ნამდვილად. რა ვიმეორებ, თუ იდეა არ მოგწონთ, ეხა მაგაზე არის დარდოთ და არის ფიქროთ, რომ რაღაცა ძალიან კარგი იდეით შევფასდებით და ასე შემდეგ. თავი არის ეხა რომ რაც ვილაპარაკეთ, მოვარგოთ რაღაცა იდეებს და ან ან თქვენი იდეა იყოთ, ან რაღაც თქვა რაც მანამდე გაჟღერებულა იმაზე დაამუშავოთ. ანუ უფრო აქცენტი გავაკეთოთ როგორ გავშლით ბიზნეს მოდელს, ვიდრე ის რომ ის იდეა კარგია თუ ცუდია და როგორ დავხვეწოთ იდეა და ამ იდეის დამუშავებას. მე ხუთე ჯგუფზე ვარ უკვე. სხვა კითხვა ხო არა გვაქვს? თუ კითხვები არ არის, მოკლედ ამ breakout room-ებში ჩვენს შემოვივლით და მოგეხმარებით, მოკლედ რომ ამ ბიზნეს მოდელზე იმუშაოთ. თქვენ აირჩიეთ, შეგიძლიათ სლაიდზე აწყოთ, შეგიძლიათ თვითონ ვებგვერდში იმუშაოთ, როგორც თქვენ უფრო მოგიხერხდებათ. Milan G, რომელი ხართ, სახელი და გვარი რომ ითხრათ? Milan G. Milana Gaurgashvili. აჰა, კი ბატონო. გიგას გიგაწერონელის ჯგუფში არც ერთი არ არის, არც საბა არის, არც გიორგი ჭულოხიძე, არც ბესო სირბილაძე. მაშინ სხვას დავამატებ მოგვიანებით, რომ მარტოს არ მოუწიოს. არ არის შემოსულები, თითქოს წეღან ითხოვდა შემოსვლას საბა. არ არის შემოსული. ჭედლიშვილი, ესე იგი არ შემოვიდნენ. არ არის შემოსული. გადავაფრთხილე და მაინც არ შემოვიდნენ. ათუკა, არც ათუკა არ არის, არც ნინო კორინთელი, არც გიორგი ოქროაძე. დღეს დაემართოთ. მარიამ, თუ ჯგუფის წევრები აკლიათ და ჭირდებათ? კი, უკვე გაგანაწირე ნინის ხვებსაც აკლია და რამდენიმეს ერთსა იგივე ადამიანს ვერ ჩავსავ ბევრ ჯგუფში, იმიტომ რომ ჯართული იქნება. გადაგანაწილეთ ჩვენ თანამშრომლებით. ასე რომ ვიღაცები, ვინც ცოტანი იქნებით, შემოგეშველობით. მეც შემოვალ და გიორგისაც შემოვიყვან თქვენთან. აი, ახლა რა უკვე ბოლოსკენ გავდივარ.
ახლა უნდა დაეთანხმოთ მოთხოვნას. ჩემთან არ მასულ არნერი მოთხოვნა. თქვენ ვიხართ უკაცრავად? ახალი რამ. გაგანაწირებთ ვინც მორჩენილები ხართ. ვისაც ქართულად გეწერათ, ეხლა ქართულები წამოვა ერთი წუთი. ერთი წუთი. გიორგი ხოხობაშვილი, გიორგი ხოხობაშვილი. თქვენ რომელში ხართ? თქვენ ხართ მეორე ჯგუფში? თქვენ ხართ მილანასთან ერთად, ხო? დიახ. გიორგი, ერთი წუთით. სანთო. კიდე ვინ დაგვრჩა? 14 153 030, ეს ვინ არის სახელი და გვარი რომ მითხრათ? გიორგი მოკვერაშვილი. გიორგი, თქვენ რომელ ჯგუფში ხართ? გიორგი? გადამამუშავებელ, მე მგონი ნაგვის გადამამუშავებელ. ჯგუფის წევრები რომით? სოფო თამაზაშვილი. სოფოც არ არის მე მგონი გაწევრიანებული ჯგუფში, თუ არის კი? მარიტა მარგარიტაშვილი. აჰა, მარიტა მარიტასთან ერთად ხართ. კი ბატონო. ანუ მერვე ჯგუფში ეხლავე. ესე იგი, მარი შაშიაშვილი. მარი შაშიაშვილი არის ნინო წითელაურთან ერთად. ეხლავე. ნინო წითელაური რო არ ყავს. კარგი, მარიც წავა მეშვიდე ჯგუფში. ესე იგი, დავრჩით გიორგი, ირმა და კახი და გიორგი შენ ჩაქსვავ მეორე ჯგუფში ანანო ყველა შუთან ერთად. ირმა შენ ჩაქსვავ ლია ჯავახიშვილთან, თამარვანიშვილთან. ირმა. კი ბატონო. და კახი, შენ ჩაქსვავ, შენი ჯგუფები კარგად არის მეექვსე ოთახში, სადაც ანანო კულაღაშვილი ამარტო, ბილალი და მაკა. სამი შემოვიდნენ მარტო. Okay. აი ჩაქსვა მოიცა, ეს არის მეექვსე ჯგუფი, იქცა ხო შენ? კარგი, მარია. Okay. დინა დაგვრჩა, ხო? დინა. დინა. გიგა, შენთან არავინ შემოვიდა, ხო? გიგა. რა თქვაფრის დაეთანხმა და გიკეთე.
მეგობრებოთ, დავალება გასაგები იყო, რაც გიორგიმ გაგვიზია რა. სლაიდებიც გაქვთ. სლაიდებითაც შეგიძლიათ მიყვეთ და თქვენს იდეაზე თითო სტიკი ნოუტს მაინც თუ გააკეთებთ, კარგი იქნება. შეიძლება ხა ბევრი ვერ გავაკეთოთ, მაგრამ რამდენსაც შეძლებთ, მაქს, ნუ კაი, 2-3 სტიკი ნოუტი მაქსიმუმ, კარგი იქნება. გაიგებთ ძირითადად არის. დროში შეზღუდული ვართ, რა იდეაში თავი არის, რომ რაღაც პირველადი მანახაზი გავაკეთოთ რა. მე უფრო შეიძლება მაგის კაში. მე სხვა ოთახშიც გადავინაცვლებ. მე მარიამ, მე შემილია სხვა ოთახებშიც გადასვლა თუ არა? გიორგი, არა, შენ არა, მაგრამ ხელით გადაგსვავ. იმიტომ რომ ეს არის ჰოსტია. მე და შენ ვართ მარტო? ამ ჯგუფში? ზოგადად, ვინც სხვა გუნდებში მიდი მოდიოდეთ. არა, გიორგი, ჩვენ თანამშრომლებიც არიან სხვადასხვა ჯგუფებში, სპეციალურად ჩავსვი, რომ იქ აა მაშინ ისე ვქნათ, რომ აი რომელიმე გუნდი თუ მარტო იქნება, სადაც არ არის არავინ, თუ მინდა გადამსვი ხოლმე რაღაც დროით. არა, ყველგან არის ერთი ერთკაციანი იყო და ის ავტომატურად გამოვიდა, არ მინდა მომე. მაშინ აქ იქნები და შემილი ამ გუნდს მივეხმარო, რომ განაწილებული ყო. კი ბატონო, კაი. მეგობრებო, დახმარება ხომ არ გჭირდებათ? საუბრობთ, დაიწყეთ. კი, ახლა ვეძებდით იმ გვერდს, სადაც შეგვიძლია ონლაინ პრისა ვაწყოთ, რაც უნდა გავაკეთოთ, ანუ სადაც უნდა ჩავშოთ გეგმა. სტრატეგაიზერ, ერთი წუთი, სტრატეგაიზერ. strategizer.com. აი ახლა ჩაგიგდებ ჩატში. აი შეგიძლიათ ეს გამოიყენოთ. მადლობა დიდი. არა. უნდა თქვენ ორში ილაპარაკეთ, რომ რა უნდა გააკეთოთ და იდეებში მოგეხმარებით მედაანი. მოკლედ, დანადგარები დაგჭირდება, რომ ეს გადაამუშავოთ. მომხმარებელთა სეგმენტაცია, ანუ ყველა შეეცება, ხო, მაგის მოკროვა. ჯგუფი დაგჭირდება, რომ გავაზიაროთ, ანუ რასაც გავაკეთებთ. მაგალითად, შეგვიძლია პლასმასის ჭიქები ან თიფშები გავაკეთოთ და ანუ ინფორმაცია უნდა გადავცეთ სხვებს, რომ შეიძლება. აი ხა მე. ანუ ეგ ოფისებიც გვექნება და ინტერნეტ მაღაზიაც. ვებგვერდს გავაკეთოთ. Короче, фиесер. Извините, меня не хунджерк диплендер. Вот снахья вей. Первый хунджерей. Критерий у нас есть. Customer relationship. Ha, well, proposition setup messages is going to be proba kokhirkebi et aush solo propositions so men was the quiet of the
გააცხადებ ძირითად აქტივობებში. ამ ძეგლის რესტავრაცია ეს ერთი. Უბრალოდ ისე არის, აი ძეგლის რესტავრაცია თვითონ ბიზნეს აქტივობა არ არის. ანუ ეს არის მანდე, კი ბატონო, ეს იგულისხმება რომ რესტავრირებულია მაგრამ ძირითადი აქტივობა, კი ბატონო. ერთ-ერთი აქტივობა, ხო? კი, აი ერთ-ერთი აქტივობა რა შეიძლება შევთავაზოთ ეკოტურიზმის მგონა ეს ბავშვები იქნებოდნენ. მოდი, აბა გისმენთ. გადმოვწერ მაშინ მე თქვენ თუ ვერ აკეთებთ, აბა. გოგოებო. გოგოებს უნდა გიორგისთან გასაუბრება, რაღაცა მონახაზი რომ ეთქვა თავიანთ ბიზნეს იდეაზე. იცი რა არის? ხუწუჩი დავამთავრებთ. ხუწუჩი დავამთავრებთ და მთავარ ოთახში რომ დავსვათ კითხვა, იმიტომ რომ გიორგი ეხლა ეხმარება სხვა ჯგუფსაც. ეხლა იმათი მოვწყვეტ და აი როგორც კი მათთან მორჩება და დავამთავრებთ ხუწუჩი ზუსტად მერე გადავიდეთ ოთახში და იქ დავსვათ კითხვა. კარგი და მარიამ, სხვა ჯგუფებს დაშერებული აქვთ ეკრანზე ის კანვას მოდელი? კი, კი. strategizer.com-ზე შედით. და იქ ონლაინ რეჟიმში შეგიძლიათ მოდის გაკეთება. ის რა ქვია? ლინკი რო ჩააგდო უცბად მარი. არ მინდა იმუნა. ჩავაგდე ჩატში, ჩატში ჩავაგდე. ლინკი იქ რეგისტრაციას ითხოვს, ეხლა ვაკეთებდი. ეს ლინკი ის გადმოწერილი მაქვს კანვასი კომპიუტერში და ჩემი კომპიუტერიდან დავაშეარებ. გოგოებო, უბრალოდ 5 წუთია დარჩენილი და რომ დაიწყოთ, კი არა დაასრულოთ მუშაობა რა. დაასრულოთ კი არა, ის რა ქვია, ეხლა მე გეტყვით. მოდი იდეები თქვენ თვითონ მოინიშნეთ, ზეპირად მაინც როიცოდეთ, თუ ეხლა შიგ ჩაწერას ვერ ვასწრებთ. რომ ვიცოდეთ რა რაში უნდა ჩავსვათ. Ну, ჩემი რჩევა იქნება აი value proposition რაც არის, ანუ ღირებულების შესთავაზება, ეს მაინც რო გააკეთოთ, რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი ამის გარეშე strategizers ვერ გააკეთებთ. ამიტომ ამაზე მაინც რო ჩამოყალიბდეთ, ეს იქნება იდეალური. ანუ რას თავაზობთ თქვენ მომხმარებელს? ჰმ. ხო, აი ეგ და რა სეგმენტზე გადიან კიდე? ა სეგმენტი ცოტა სხვა რაღაცა არის, მთავარი არის ჯერ რას თავაზობ მომხმარებელს. ხო, ესენი თავაზობენ ბოთლების შეგროვებას, ხო ეგრე თქვით ბავშვებო? ეხა. და მე რა შეგვიძლია? ბოთლების რაღაცა პლასმასზე საუბარი ალბათ. პლასმასის ბოთლების გადამუშავება. და ახალი კონტეინერები. არა, ეგ არის აქტივობა. ეს არის აქტივობა. თქვენ რას თავაზობთ? ანუ ამ გადამოშავებული ბოთლებით რა უნდა გააკეთოთ? ანუ ბუნების ნაკლებად დანაგვიანება იქნება და მეორე ანუ გავაკეთებთ რამე ორიგინალს, ანუ რაც ბევრ ამაში დაეხმარა. მაგალითად რა უნდა გააკეთოთ? არ დავამატებთ ბოთლებს რომელიც ანუ გადასაგდები იქნება და ისე აღმოჩნდება ნაგავ. რას დაამზადებთ რას? გასაყიდათ მერე. აი მაგალითი რომ მოიტყვანა რომ მაგალითად ზღვიდანო იღებენო და ბრასლეტებს აკეთებენო და მე იმ ბრასლეტებს ყიდიანო და თქვენ რო შეაგროვებთ ბოთლებს აი რა უნდა გააკეთოთ რომ ის იყოს გაყიდვადი აი ეს რა მოიფიქროთ ანუ ფაქტი არის რომ თქვენ თავაზობთ თქვენს მომხმარებელს გადამუშავებულ პროდუქციას, მაგრამ არ ხართ ჩამოყალიბებული ეს რა პროდუქცია. თუ ვერ ჩამოყალიბდებით ეს რა პროდუქცია, სეგმენტზე გასვლა ძალიან გაგიჭირდებათ. გაგიჭირდებათ თქვენი ძირითადი რესურსების რეალიზება, ანალიზი. ამ კუთხით ზუსტად უნდა ჩამოყალიბდეთ, რატო გადაამუშავებთ იმ ბოთლს და რას გააკეთებთ იმ ბოთლიდან. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. კონტეინერები რომ გავაკეთოთ? და რა რანაირი კონტეინერი უნდა იყოს ის? ვიცით რომ ყებისთვის Thank you.
ხო გიორგი. ხო. დავუმატოთ. Ну, ყველა ეგრეა და მაშინ ძალიან გაგვიჭირდება დროს ჩატევა, არა? ანუ რა, ზოგი იმდენად ჩამოუყალიბებელი არის, რომ ვერც ავსებს და ვერც ხვდება და კითხვები აქვს, შენთან უნდა და ერთი ორს დასმარო რაღაცა ისეთი ბიზნეს მოდელი და რაღაცა. კაი. ხო, იმიტომ რომ ეხლა რომ მაგათ რომ ერთეთ უბრალოდ დროს დაკარგავ, იმიტომ რომ აშკარად ვერ ხვდებიან სადარიან რა. კაი. არ გამოდიან ოთახებიდან. დამეჭირა მე თვით ამოაგდო return to main sessions. მარიამ, რას ფიქრობ ხარ, როგორ გქნათ ჩვენ დრო მივცეთ და ხვალ კიდე მოუბრუნდეთ ამ თემას? ცოტა უშუალოდ თავიანთ პროექტებზე მუშაობა ჭირდებათ აშკარად. აი შევხედოთ ხარ რა პასუხები შემოვრენ და მათაც ვკითხოთ თვითონ. იმიტომ როგორ რაღაცა იცი მე წარმოიდგინე, ხვალ უნდა გავაკეთებინოთ იგივე ოღონდ პრეზენტაციას. ეს პრეზენტაციის გაკეთება უფრო ადვილია იდეაში. ფიჩინგი. მაგრამ იქ რთული ის არის, რომ სლაიდები აქვთ ასაცობი და შეიძლება ისა უბრალოდ სტრუქტურაზე ვემუშაოთ რა, ეხლა თქვა საბოლოო პრეზენტაციები ვერ მოეცრება. ბერები ვარ. მორჩა მეგობრებო, დასრულდა ჩვენი 10 წუთიანი მუშაობა და შეგვიძლია გიორგი გავაგრძელოთ. მარიამ, ეკრანის გაზიარების ფუნქცია შეგვიძლია მივცეთ მონაწილეებს? კი, ყველას აქვს გაზიარების უფლება, კი. ხო. მაშინ რა ვქნათ ცით, ანუ ვისაც სურვილი აქვს, რომ აი რაც მოასწარით, ეხა მესმის ბევრს ვერ მოასწრებით ამ დროში, უფრო გააზრება უნდა, დამუშავება უნდა, მაგრამ აი ჩემი მიდგომა და რწმენა არის, რომ ესე პრაქტიკაში და უშუალოდ პროექტზე მუშაობაში უფრო დაამუღამებთ მოკლედ ამის კეთებას და ამიტომ არ ინერვიულოთ ეხა თუ რაღაც ვერ მოასწარით და რაღაც ვერ გაიგეთ. დღევანდელი შეხვედრა უბრალოდ მაგისტვის არის, რომ აი რაც თეორიული ნაწილი გქონდა, ეხა გავიაზროთ როგორ გადმოდის იდეაზე და ამიტომ ვისაც სურვილი გაქვთ ეხა და თუნდაც ნახევარზე რო იყოთ მისულები, დაგვიზიარეთ, მოგვიყევით რა იდეა არის და აი როგორ გაშალეთ ეს კომპონენტები ბიზნეს მოდელის ამ იდეის გარშემო. გიორგი ხოხობაშვილმა დაიწყო გაზიარება ეკრანზე. ეხ დავიწყებ. კი ბატონო. ორი სიტყვით მითხარით რა იდეა? ის საფარი და ეს ბიზნეს, ეს უფრო სოციალური ბიზნესია, ვიდრე რაღაც მოგებაზე ორიენტირებული. და შესაბამისად, ჩვენი კანვასის ბიზნეს მოდელიც ასე შეივსა. Value proposition-ებში მიწერია გარემოსთან მეგობრული სერვისი, ვინაიდან ეს ტყის საფარი არის ორიენტირებული, რომ ტყის საფარი გააშენიანოს და ეს ბრაკონიერების შედეგად და სტიქიური მოვლენების შედეგად რაც განადგურდა აღადგინოს. შესაბამისად, ვინც ანერგეს იყიდის, რომელსაც ჩვენი კომპანია აკეთებს და ქმნის, ამ ხალხის მთავარი იდეა და мотиваცია ის იქნება, რომ ეს ტყის საფარი გააშენიანოს და გარემოსთან მეგობრული სერვისი დაამყაროს და მეგობრული ურთიერთობა. და ნუ მეტი ეფექტურობა, იმიტომ რომ ვინაიდან ტყე არის ძალიან მნიშვნელოვანი ეს ანერგე მასალაც, უფრო შეუწყობს და ეფექტურად გააშენიანებს მას, შეიძლება ვთქვას. მოდი გიორგი, სეგმენტებზე გვესაუბრეთ და მე უკვე გამზადებული მაქვს კითხვები და მე მგონი რომ ძალიან საინტერესო რაღაცას გავდივართ. Customer relationships. არა, ბოდი, სეგმენტები, customer segments, ნახე, სუსუმარჯვნი რო არის. ანუ ამ სერვისისთვის ვქნი. დიახ. ესე იგი, მთავრობით დავიწყებ, ვინაიდან მთავრობის მთავარი ინტერესია, რომ ის ტყე დაიცვას და ის გარემო დაიცვას, რომელიც მას აქვს ჩაბარებული. და მათვისაც მომგებიანი იქნება, რომ ეს სანერგე მასალა, რომელსაც ჩვენ თავაზობთ მას იყიდან თუნდაც და გადასცენ რომელიმე საინიციატივო ჯგუფს, ანდაც თვითონ რომელიმე ორგანიზაციას, რომელიც ამ გარემოსთან არის კავშირში, მოქალაქეები, რომელსაც გულიშესტკივათ ამ ყველაფერზე, შეუძლიათ მარტივად
იყიდონ და უშოთ ეს ანერგე და გააშენიანონ ტყე და ორგანიზაციები, რომლებიც გარემოს დაცვითიან და გამწვანებაზე ზრუნავს, მათთვისაც მათი ინტერესიცა რომ ეს ყველაფერი აღდგეს და ეს ტყე შენარჩუნდეს. ამიტომაც დავწერეთ. ეხა ესეთი კითხვა მაქვს გიორგი. თქვენ ანუ რას ამბობთ, რომ თქვენ წახვალთ და გააკეთებთ ტყის საფარს? სერვისი ეგ არის, რომ თქვენ მიდიხართ. ჩვენ შევქმნით სანერგეს, ანუ ხეების ნერგებს, რომელიც დარგვის შემთხვევაში, შემდეგ გაიზრდება ხე უკვე და ამას შევთავაზებთ ამ სეგმენტებს მოქალაქეებს. მაგრამ კაკ ზუსტადაც რომ ბიზნეს იდეა არის, სულაც არ არის ეს მარტო სოციალური პროექტი. ამ ეს არის ძალიან კარგი ბიზნეს იდეა, იმიტომ რომ ნახეთ რეალურად ეხა თქვენ რო შეხედოთ რომ თავრობას ანუ თქვენი კლიენტი ამ შემთხვევაში გამოდის თავრობა და ორგანიზაციები, რომელიც თავრობასთან პარტნიორობენ, ხო? დიახ. მაგათ თქვენ სერვისს აწვით, რომ მაგათ რო გადაწყვიტეს, რომ უნდა გააშენონ რაღაც ადგილას ხე, მათ უმარტივებთ ნერგების მოძიების პროცესებს. რაც გულისხმობს ერთი მხრივ უშუალოდ მოძიებას და დისტრიბუცია, ანუ უშუალოდ ხდებით ორგანიზება ამ ნაწილის და თქვა ადვილად იპოვიან ორგანიზაცია, საიდანაც იყიდიან და შემდეგ და მეორე მხრივ ხარისხზეც უნდა იზრუნოთ, ხო, რომ კარგი ნერგები იყოს. ანუ აქედან გამომდინარე, აი value proposition-ში, ანუ რა ღირებულებას ქმნით, ზუსტად ეგ წავა, რომ პროცესის გამარტივებას აკეთებთ და ხარისხიანი სერვისის მიწოდებას. ანუ მან მხოლოდ ესეთი ზოგადი სოციალური მიზნები არ ექნებოდა რა, ანუ დავამატებდი ამ ყველაფერსაც. მიხვდით ხო ის თქმა მინდა, ანუ კონკრეტულ სარგებელს ქმნით ამ შემთხვევაში, აი ამ სეგმენტებისათვის ვით მარჯვენ ხალხს ჩამოწერთ. მოქალაქეები უფრო აი ამის გვერდითი ეფექტებით სარგებლობენ, ხო? ანუ მან თვლად ბიზნეს სეგმენტად მოქალაქეებს არ დავწერთ. იმიტომ ფულს ისინი არ გადაიხდიან, ხო? დიახ, ისინი ძირითად შემთხვევაში ფულს არ გადაიხდიან, მაგრამ არსებობს ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი, ვისაც სურს დამოუკიდებლად ეს. თუნდაც შეიძლება აქ ტყის გაშენიანებაზე არ იყოს საქმე და მისი პირადი ტერიტორიისთვის უნდადეს ანერგე მასალა, რომ მის პირად ტერიტორიაზე ბევრი ხეები და წონები არის. მაშინ აუცილებლად უნდა დავწეროთ. ესე იგი, თქვენ უფრო ტყის საფარი კი არ უნდა დაარქვათ იდეას, სანერგე უნდა დაარქვათ. და მთელი კომფორტი და value proposition-ი არის ეგრო. ერთი რომ მე მიმარტივე პროცეს რომ მოვიძიო ნერგები რომ ჭირდება და მithumetes ეხა ვამჩნევ web გვერდი გიწერიათ რომ რავი ეზოში რაღაც დარგვა თუ მინდა ესე იგი მარტივად ვიპოვი საჩერლება ვიყიდო. დიახ. და თქვენ თუ დისტრიბუცია გექნებათ მithumetes პროცესის გამარტივება იქნება სიარული აღარ მომიწევს და მესამე არის რომ ხარისხზეც თუ იტყვით რომ მე ან არჩევანზე თუ იტყვით რომ მე მრავალფეროვანი არჩევანი მაქვს ნერგების ხარისხიანი ნერგები არის ესე იგი ესეც უკვე ემატება და ემატება ამ value proposition-ში. მიხვდით ხო? რის თქმა მინდა, ნახეთ, აი ყველასთვის სასარგებლო არის ეს პრეზენტაცია და გთხოვთ, რომ აი არ მოიწინოთ სხვა გუნდებთან მოსმენიზროს, რატო ამბობ, ნახეთ. აი რო შევხედეთ, მოკლედ, ჩვენი სეგმენტი სამიზნე ვინ არის? ამის მერე უკვე დაუბრუნდით value propositions და გავასწორეთ. აი ეს ბლოკები ერთმანეთთან არის ძალიან დამოკიდებული და ამიტომ განსაკუთრებით ეს ორი ნაწილი ერთმანეთს ეხმარება ხოლმე. იმის მიხედვით, ესე იგი, ვისთვის გქმნით სერვისს, აქეთ უნდა გავიაზროთ რეალურად რა კომფორტს უქმნით. ხე ხე, შეიძლება შეუცვალეთ ცოტა იდეა და სანერგეზეც არის კონტრაქტ გათვლილი ეს თავარი, მაგრამ არა. კი ბატონო, აქეთ ესე იგი ვებგვერდი და ჩვენი მაღაზია, ზემოთაც ვებგვერდი, სატელეფონო ცენტრი და თვითონ მაღაზიაც ხდება უკვე, ხო? მომხმარებელთან ურთიერთობა. და ნახავენ ერთს. თუ ნიახ თუ ვინმე არ გვენდობა და უშვა და ფიქრობს რომ არ არის ეს ხარისხი, რასაც ჩვენ თავაზობთ, კარგი, შეუძლია მაღაზიაში მოვიდეს და თავად ნახოს სიტყვაზე. კი ბატონო. აქეთ ესე იგი მარკეტინგი და აი key activities, თავარ აქტივობებში დაგავიწყდათ სულ ყველაზე მთავარი. დიახ, ეს ბოლოს დავწერეთ და ვერ მოვასწარეთ. რას დაამატებდით თქვენი აზრით? სხვებსაც თუ გაქვთ სურვილი ჩაერთოთ, მოგვეხმაროთ. არ მოგერიდოთ. თქვენი აზრით, თავარ აქტივობად ამ ბიზნესისთვის რას დავწერთით? პირველ რიგში რაზე უნდა ვიფიქროთ? გახსოვთ წარმოება რო გვეწერა სხვა იდეა? არის, ალბათ. ბატონო? არის, ხე ამ ნერგების ხარჯზე უნდა იფიქროთ, რომ მე უფრო სახელი გაითქვას ასე რომ.
ხარისხი კი ბატონო, ხარისხთან ხო, ან მე უფრო რისკი მიდანა, ხეთ. ხება სადაც ამ სანერგეს გავაშენებთ. კი ბატონო, თვითონ სანერგე პროცესის გამართვა და წარმოება, ხო? ანუ შენ თუ ნერგები არ გამოიყვანე და მithumetes აი როგორც ირაკლი თქვა, ხარისხიანი არისო, რანაირი მარკეტინგი და კარიერული მომსახურება იყო ფან ბიზნესს, ხო? ანუ პირველ რიგში თვითონ უნდა იფიქროთ, რომ თავარი საქმე აკეთოთ. მერე გამოდის მარკეტინგი და მერე უკვე აი კარიერული მომსახურება ცოტა ვერ მიხვდი აღარ სასკოლოს. აა კურიერული. აა უი ბოდიშ კურიერული, კარიერული წავიდეთ. მსგავსად ამისა დაგავიწყდათ სულ სულ თავარი იგივე ამ კი თავარ რესურსებში. სადაც ეს ნერგები უნდა გამოიყვანოთ, ეგ ხო ოფისი არ იქნება, ეგ ხო რაღაც ცოტა სხვანაირი ადგილი უნდა იყოს. თუ ოფისში იგულისხმეთ. არა, არა, ოფისში ვერ. სანერგეციურცე. სანერგე საქმიანობა არის. სანერგე სივრცე რესურსებში წავადა, თვითონ ძირითად აქტივობებში სანერგე საქმიანობა. ან შეიძლება სხვანაირად ქვია ამას, ხა ტერმინოლოგიის თონაზე, მაგრამ იახ, შეიძლება. სან. კარგი. და მოდი პრინციპში ახლა ეს ორი პუნქტი, ძირითადი რესურსები და აქტივობები, კარნახობთ ხარჯებში რა უნდა წაიღოთ. ნახეთ, ვებგვერდი გვიწერია, თანამშრომლები გვიწერია, სანერგე სივრცე გვიწერია, თვითონ ნერგები იქნება დასამატებელი ხარჯებში, ხო? ანუ რაც უნდა გაზარდოთ და დათესოთ და დარგოთ უფრო სწორად. პარტნიორებიც, ნუ იქ საქმიანობიდან გამომდინარე, ალბათ თავრობა პარტნიორებში წავა. და მოდი ახლა ეს ნაწილი რომ დავამთავროთ, რადგან დროში შეზღუდული ვართ. აი თავარ რევენიუ სტრიმებში რას ვითხოვთ? შემოსავლის წყაროები რა იქნება ამ ბიზნესის თავარ? ფულს აიდან წერთ უხეშად რო ვთქვა. დიახ, თავრობის თავრობა მოგვცემს ფულს, ეს და ორგანიზაცია. ვინც იყიდის ჩვენ პროდუქტს? პროდუქტის გაყიდვა, ხო? დიახ, პროდუქტის გაყიდვა. შეიძლება თქვენ კონსულტაციებით გაუწიოთ როგორ ჯობს. აი პირობითად მე მოვედი და გეკითხებით, რომ ჩემ დაჩაზე მინდა ნაძვი ჩავრგო. როგორი ნაბიჯობს, რა ჯობს, რაღაც შეიძლება ამაში თუ დიდი კლიენტი ვარ, ამაში ძალკე თანხა შეიძლება გამომართვათ, ხო? აი მაგალითად გარდენია შევარდნაძე რომ არის, საერთოდ იმის დედაენის ბაღს აკეთებს ახლა და ეგ მთელი სერვისი არის, ხო, რომ დაგეგმო როგორ გაშენდეს ბაღი. გაყიდვები და კონსულტაცია. და რა ვიცი, თუ გაუშლით ამ გაყიდვებს, შეიძლება ამ სანერგე მასალის ტრანსპორტირება სიგურდოს და ამასაც ჩვენ უზრუნველყოფთ. კი, ანუ გაყიდვები ტრანსპორტი. შევიდა ყოველას ყოველს. ბატონო ირაკლი? საკუთარი ჯიშები რო გამოიყვა. უფ, ეგ თვათ ყველაფერი. სულ ახალ რაღაცას თუ გამოიგონებთ, შეიძლება პატენტიც გქონდეთ მე იმ ჯიშზე. ესე იგი, მიტანი სერვისი თქვით, გაყიდვები თქვით, კონსულტაცია თქვით და ახალი ჯიშების გამოყვანა თქვით. მიხვდით ხო, ანუ რაში გვეხმარება ამ კონკრეტულ შემთხვევაში? ნახეთ, ერთი შეხედვით, ერთი იდეა იყო სანერგე და ახლა უკან დავინახეთ რა პროცესები არის ასაცობრივ. ძალიან დიდი მადლობა. კიდევ ხო არ გყავს სურვილი ვინმე რომ გაგვიზიაროს თავის ბიზნეს მოდელი? ანუ ჩვენ ყველა ვიყავით ტელეფონში მოსულები და ტელეფონით რო გავხსნით, ეს ჩავწერეთ იმაში, მაგრამ ესე ვისაუბროთ, ანუ შეგვიძლია ან ვერ გავაზიარებ თუ რაფერს, იმიტომ რომ ვერაფრის ჩაწერავასე ვარ მე მოვა. მაშინ რას ვიზავ, იცი, მაგ მე გავაზიარებ. აი, მაისა ბოდიში გიორგი მუნდა გათიშოს ეკრანი, რომ მე ჩემი ჩავრთო. მადლობა გიორგი, ძალიან კარგი იყო ყველაფერი. ეხა მე ჩემსაც გავაზიარებ და მოდი აქ, რასაც მეტყვით, აქ ავსახო. აბა გითხარით რა იდეაზე მუშაობთ? ანუ რახან ჩვენი თემა იყო ის, ჩვენი თემა იყო ეკოტურიზმი. ვიფიქრეთ, ანუ ზიპლაინის გაკეთებაზე. იქ. კი ბატონო, ზიპლაინი სა ტერიტორიულად? ანუ პანკისის ხეობაში რა, ტერიტორიულად ხო რაღაც მაღალმთიანი რეგიონები აქვს ან იქ ზემოთ. ანუ იქამდე ჩვენი იდეა ზოგადად იყო, ანუ თორღა პანკელის ციხეზე საფეხმავლო ბილიკის გაკეთება და ასე ეკოტურიზმის ხელშეწყობა. ამ შემთხვევაში კიდევ
ან უფრო ბიზნესის მხრივ რომ წასული ვყავ, ანუ საფეხმავლო ბილიკის გაკეთება მსგავს ადგილებში და რაღაც კულტურული ძეგლების ეს უფრო რაღაც თავრობის პრეროგატივა, ამიტომ ჩვენ უფრო ანუ ამ ხარეს გადავიხარეთ, რადგან რაღაც რამდენიმე კილომეტრით ზემოთ არის ეს ციხე და პლუს ამას ანუ და ესე ჩამოყალიბდა ამ იდეაზე დიპლომატი. ანუ კონკრეტული ადგილი არსებობს, რომელზეც ფიქრობთ? აჰქია მაგათ კიდს. კი, ანუ არსებობს ამ ამ ციხეზე, ციხესთან ახლოს სადმე. დიპლაინი ახმეტაში, მაშინ ესე დავა. არა, ახმეტაში არა. აბა, ბანკისი თქვით, ბანკისი, ხო? ბანკისი. კი ბატონო. აბა, გავყვეთ მაშინ რომელი კომპონენტები შეავს ეს რა? კომპონენტები ადგილის სადაც ფიქრობთ ამის გაკეთებას იყო ბაწარის ეროვნული ნაკრძალი, ანუ ამ ტერიტორიაზე რო გაგვეკეთებინა რადგან ხშირად ანუ ჩამოსული ტურისტებისა და სხვა ადგილობრივი ახალგაზრდების ადამიანების მასპინძლობა არის ხოლმე ამ ადგილას და კარგი იქნებოდა უფრო მეტი მომსახურე, ანუ ადამიანი ისარგებლებ და ამით და ვიფიქრეთ ამ ადგილას გაკეთება. ბაწარი თქვით ხო? სწორად გავიგე? კი. ბაწარაშენული ნაკრძალი. ბაწარა, ხო? ბაწარა, ხო. კარგი, დაბა ბიზნეს მოდელში გავყვეთ. ეხლა რო ავაწყოთ ესეთი ზეინი, როგორ იმუშავება? ანუ ხო, ძალიან ექსტრემალური ის არის. უსაფრთხოებაც იქნება ალბათ ერთ-ერთი თავი. ხო, მაგრამ მაგით არ უნდა დავიწყოთ, ხო? ან მე მოვედი და რატო ვიხდი ამაში ფულს? იმიტომ რომ უსაფრთხო არის? ჯერ ხო სხვა რამე არის. სიამოვნება. ანუ გართობის ექსტრემალური საშუალება არის, ხო? მრავალფეროვანი რაღაც თქვა გართობა. ამ მომენტში შეიძლება დავხვეწოთ, უბრალოდ ხა დრო რო არ დავკარგოთ, მეორე ესე ბრეინსტორმინგია რეალურად. ანუ ახალი და მრავალფეროვანი სერვისი, ხო? ახალი სერვის განსხვავებული გართობის საშუალება. ამას გავალამოთ. ის კიდევ ანუ უსაფრთხოება, იმიტომ რომ ხო ნიშნელოვანი ელემენტია ესეც. კი ბატონო, ესეც დავამატოთ, რომ ანუ ეს არის უსაფრთხო პლუს. ვახე, ახლა მე ამ Microsoft-ში მუშაობ ხოლმე და ამას მაპატიეთ ვერ ვალამაზებ ისე ადვილად. თუთი. არა, ესეთ რა ჩამოწეროთ, არც ეგარ იქნება პრობლემა, ხო? ხო, ჩამოწეროთ. მე ესე იგი უსაფრთხო საფრთხო არის, ეს უნდა ვიცოდეთ. კარგი, ეხლა ვინ არის ჩვენი სამიზნე სეგმენტი? მოდით ეს. ანუ ესენი თუ შედის, ანუ ჩვენი მიზანი არა მარტო მოგება, არამედ არის ეკოტურიზმის განვითარების ხელშეწყობა კონკრეტულად ბანგისობაში და ზოგადად საქართველოში, შიდა ტურიზმის განვითარება, ანუ ესეც არის ჩვენი. მოდი იცი როგორ ვქნათ, ეხლა აი მაღაზე ცოტა ხანი დააპაუზეთ. სეგმენტზე ვილაპარაკოთ და იქ რასაც მეტყვით იმის მიხედვით გიპასუხებთ მაგ კითხვას. ანუ სამიზნე სეგმენტის ტურისტები იქნებიან და ანუ ქვეყნის ანუ შიდა ტურისტებიც რა, როგორ თქვა, ანუ ტურისტები უკეთ ესე ვთქვა. და რატომაც არა ადგილობრივი მოსახლეობაც, ხო? აა, აი მე რაღაც დამეჭირა. შიდა ტურისტები და ადგილობრივი მოსახლეობა. ეს ერთად გადის პრინციპში. ხო. თავრობას მოიაზრებთ რამე მხრივ თქვენ კლიენტად? ანუ მაგალითად რატომაც არა თუ იქნება. თავრობა არის გამოიყენებ ზიპლაინს, ხო? მაინც დამეც, მაგრამ თავრობა არა, მაგრამ თავრობა სხვა წყობს ტურიზმის განვითარება. მაგრამ პრინციპში თავრობა გამოდის პარტნიორი უფრო, ხო? აი პარტნიორებს შევიღოთ თავრობა, იმიტომ რომ კლიენტი არ იქნება თქვა თავრობა. ხო, კლიენტი ვერა, მაგრამ პარტნიორი შეიძლება, იმიტომ რომ თავრობას აწყობს ტურიზმის. ადგილობრივი თავრობა, მოდი დავაკონკრეტოთ. რატომ კითხეთ? ანუ ქვეყანაში ეკოტურიზმის განვითარება უფრო არის აი პარტნიორებისთვის შეთავაზებული value proposition. და აი აქ value proposition-ში უფრო იწერება ხოლმე თვითონ ბიზნესში კლიენტებისთვის რას ვქმნით? და ამის გარდა ხო თქვენ ახლა დოკუმენტებს აკეთებთ ხოლმე, იქ პრეზენტაციას მოამზადებთ ხოლმე, სხვადასხვა ფაილებს ვქმნით ხოლმე, იქ ჯობია ხოლმე ეგეთი რამეები ჩაწეროთ. ან თუ მაინც ამას გინდა დააფიქსიროთ, კი ბატონო, აქ დააფიქსირებთ, მაგრამ უნდა გაიაზროთ, რომ ეგ ამათთვის კი არ არის, უფრო აი აქეთ ხარ ეს არის. გარემოს დაცვითი ორგანიზაციებიც შეიძლება პარტნიორად. კი, აუცილებლად. როგორ თქვა.
კარგი, ეხლა ნახეთ. Ну, მიწოდების არქი აქ თქვენთან მარტივი არის, ხო? ლოკალურად უშუალოდ ეგ წერტილი პატარას ეროვნულ ნაკრძალში, ხო? აჰა. მოდით ეს ცოტა უხეშად დავწერ, მაპატიეთ, დრო რო თან მოიგოთ. მაგითო აკეთებს. ესე იგი, უშუალოდ მიწოდება, ანუ ამ სერვისის ხდება უშუალოდ მაგათ წერტილით. აა, რა ქვია მას? Services. Ах, ещё. Парки давцерот мне. Информациас როგორ მივიღებ აი ამ სერვისის სერვისის შესახებ? აი აქ რა დაწერეთ? ხო, ანუ შეაქვით, ანუ სოციალურ იმებს მედიას გამოვიყენებთ. აჰა, კი, ხო. აუცილებლად, ხო? იმიტომ რომ ტურისტებმა და ვიზიტორებმა უნდა გაიგონ ცოტ მოდი. ერთი კიდევ რაღაც შეიძლება დაიხმაროთ. ერთი კიდევ ბაწარას ეროვნულ პარკს გვერდიან რაღაც გვერდი აქვს? აა, ექნება კი აუცილებლად და იმასაც გამოვიყენებთ გვერდზე. ხო, ან ნახეთ თქვენი გვერდის გარდა ამათი გვერდიც მოგეხმარებათ ინფორმაციის გავრცელებაში, ხო? კი. და სხვა ის ორგანიზაციებიც შეიძლება ორგანიზაციებმაც გაგვაყიეროთ. რადგან ეკოტურიზმის განვითარებას უწყობ ხელს. კი ბატონო. შემოსავლებში რას დაწერთ? ანუ უშუალოდ პროდუქტის, ანუ ხო, ანუ პროდუქტის შემოსავალი იქნება. კიდევ სხვადასხვა შემოსავლების სხვათაშორის შეიძლება იყოს. აი მაგალითად მოვაწყოთ, ანუ ჩვენ იქამდეც გეგმავდით რამე ეკობანაკების მოწყობა იმ ადგილებში და პლუს ანუ რაღაც კონკრეტულზე რომ შევჯერებულიყავით, ეს ავარჩიეთ, რომ ისე შეიძლება იქ პარკში უშუალოდ მოვაწყოთ ეკობანაკები, პლუს შემოსავალი. ეკობანაკები, აი დააკვირდით. ახალი უნდა შეუცვალოთ მაშინ ფლიანად ამ გეგმას. ხო? ზიპლაინ ბატარას ეროვნულ ნაკრძალში აღარ არის უკვე. ანუ შეიძლება ეს ანუ პროდუქცია კი არა და ეს შევთავაზოთ ეკობანაკებს. ანუ არის ბევრი და ჩვენ რო შევთავაზოთ, მოდით ჩვენთან და აა ჩვენ ბანაკებმა რომ თქვენთან მოიყვანონ მერე მონაწილეები ამ სერვისებში, ხო? კი. არა, ჩვენ ხო გვინდა, ანუ ჩვენს გეგმაოთ. ანუ ჩვენთან თავისთავად თუ იქნება ეკობანაკი, შევთავაზებთ და შეგვიძლია სხვებსაც შევთავაზოთ ეს სერვისი. ანუ პლუს, ხო? პლუს ხაი. კი, ეგეც შეიძლება. რაღაცას დავამატებდი. ეკობანაკი და გამოგვიჩნდა ნახეთ, ესე იგი, სერვისებში და შემოსავლის წყაროებში. და ეხლა ნახეთ ერთ რამეს დავამატებ. ეკობანაკები, ესე იგი, უნდა დავამატოთ. თვითონ კლიენტებში, იმიტომ რომ თქვით რომ ამათაც ვემსახურებით, ხო? სამიზნე სეგმენტად გამოყავით, ნახეთ, ტურისტებში და შიდა ტურისტებში ხო ესენი არ შედიან, უკვე ორგანიზაციები გამოვიდნენ. მაგრამ ეკობანაკებს შეიძლება გადავარქვათ და ვთქვათ ლოკალური სკოლები, ორგანიზაციები, ანუ გამოჩნდა ნახეთ ფიზიკურ პირებზეც მუშაობთ და ბიზნესებზეც და ორგანიზაციებზეც. ეკობანაკები და ორგანიზაციები ეს დავარქვათ. რომელშიც სკოლებიც შეიძლება იყოს და სხვადასხვა ორგანიზაციები, რომელიც ამ ბანაკებს აორგანიზებენ, ხო? ანუ ნახეთ, როგორ გზადაგზა შეიძლება თვალოთ ეს ყველაფერი. აქ რაღაც გამოჩნდა ახალი, უკვე აქ უნდა დავამატოთ. აქ რაღაც ახალი დაგვემატება, აქ უნდა შევხედოთ რამდენად შესაბამის ღირებულება. ანუ ხო ბევრი არასამთავრობო ორგანიზაციები და ეგენი მუშაობენს გავს თემებზე, ანუ მაგალითად სურთ ღია სივრცეში, ესე სადმე პარკში, ან რეინჯერი მოიწვიონ, გაესაუბრონ ბავშვებს, ან ჩაატარონ რამე ტრენინგები, ანუ მსგავს სივრცეს შექმნათ შეგვიძლია, ანუ სატრენინგო ბანაკის ფრივ, ანუ ესეთი რაღაცეების გაკეთება შეიძლება ორგანიზაციებისთვის, რომ გავაქირავოთ ეს სივრცე და აი მოდით ახლა აქ მაგის მიხედვით დავწეროთ რა რესურსები გჭირდება აქ ამ ყველაფრისთვის. ანუ მაგისთვის ფაქტი დასჭირდებათ. რამე შენობა. ხო, გამოდისო თუ მარტო, ანუ ყველა ვარიანტში სივრცე გჭირდება ბანაკში, იმაში ბოდიში პარკში და იმის მიხედვით თუ მარტო ზიპლაინს ვაკეთებ, ზიპლაინისთვის საჭირო რესურსები გჭირდება თუ ბანაკში? ანუ ეკობანაკებისთვის, ანუ ძალიან სხვათაშორის, ანუ პატარა ბიუჯეტიდან დაწყება შეიძლება, ძალიან რაღაც მასშტაბური პროექტი არ არის, ანუ ისეთია, რომ ანუ ძალიან რეალურია რა, ანუ ეკობანაკის მოწყობა, ხო, ანუ რაღაც სივრცე გჭირდება, მაგრამ ნახეთ, ეკობანაკი შენობა აშენდა რაღაცა არ გინდა.
მაგრამ აღჭურვილობა გჭირდებათ, კარვები. აღჭურვილობა, კი ბატონო, აღჭურვილობა გჭირდება. ინფრასტრუქტურა მაინც გჭირდებათ. კომფორტი ძალიან მიყვარს ადამიანებს. ბანაკის ინფრასტრუქტურა ერთი დავწეროთ და თვითონ ზიპლაინის აღჭურვილობა გჭირდებათ, ხო? და კიდევ ერთი რაღაც გჭირდებათ, ვიღაც უბრალოდ. ადამიანური რესურსი? კი, აბა რა, ანუ ვინც ზიპლაინს უსაფრთხოების მხრივ და რაღაც კონსულტანტი, რა ქვია ხოლმე მაგას? გუნდი რა, მოკლედ გუნდი დავწეროთ. მენეჯერი რა. უფრო როგორი ხვით, აი ზიპლაინის ტექნიკურ ნაწილში ვინც ერკვევა უსაფრთხოებას, ვინც მიაქცევს ყურადღებას ამ ხალხს, აუხსნის როგორ უნდა გამოიყენო. უმსახურე პერსონალი დაწერო. მოდი ძირითად აქტივობებში მიუდგეთ და უკვე ხარჯებზე გვიკარნახეთ. ძირითად აქტივობებში რას დაწერთ? აი ყველაზე მთავარი რო დაიწყოთ ეს ბიზნესი, მთავარი, უბრალოდ აი ამ ბიზნესს რო აკეთებთ, თავარი საფიქრალი რა არის თქვენი აზრით? ვეჩა. პირველ რიგში უნდა გავმართოთ. აი ნახეთ, ხართ დირექტორი ამ ბიზნესის და თქვათ აი ტოპ 3 რაღაც რო ვთქვათ, რასაც უნდა აკეთებდეთ, უნდა მიაქციოთ ყურადღება. როგორც იმისთვის, რომ აი როგორ მივაწოდო ეს სერვისი ტურისტების მენეჯმენტის კუთხით რო შეხედოთ რა. როგორ გავყიდო ეს ჩემი მომსახურება ამ შემთხვევაში? სერვისი. კი ბატონო, გაყიდვები, ოღონდ გაყიდვებამდე ამ თვითონ ამ სერვისების გამართვა არის საჭირო, ხო? გახსოვთ აი წინა ნერგებზე რო გამორჩათ, რომ სანერგე უნდა მოვაწყოთ ჯერ და მერე ვიფიქროთ გაყიდვაზე, იგივე არის. მოდი სერვისების გამართვა დავწეროთ. მაგრამ აქ რეალურად გულისხმობთ რას, რომ ზიპლაინი უნდა გამართოს, უნდა გამართოს ეკობანაკისთვის საჭირო რესურსები, ხო? პრინციპში ეს ორი რამე არის, ხო? ერთი რომ თვითონ იქაურობა გამართული იყოს და ბევრი სერვისი იყოს და მეორე მხრივ გაყიდვებზე რო იფიქროთ. და ნახეთ უკვე ეს ხარჯებში კარნახობს. მომსახურე პერსონალი აუცილებლად წამოვა ხარჯებში. აღჭურვილობა, ბანაკის აღჭურვილობა ორივე, ხო? ხარჯებში წამოვა. კი ბატონო. ინფრასტრუქტურა. და ეს ის შემდეგ. მას აღარ გავაკეთე. ცოტა ულამაზო ფაილი კი გამოგვივიდა, მაგრამ ასე თუ ისე შევავსოთ, ხო? ან ნახეთ, დაალაგდა ესე რომ, ესე იგი, ტურისტები, შიდა ტურისტები, ერთი მხარე არის მოკლედ ტურისტები, რომელიც იყო ფაურად უცხოელები და ქართველები და ეს რას კარნახობს, ნახეთ, სოციალური მედია და პარტნიორი ორგანიზაციები გჭირდებათ რისთვის, რომ უცხოელებს მიწვდეთ. ქართველებმა შეიძლება Facebook-ით გაიგონ თქვენი Facebook გვერდით, მაგრამ მე რო პირობითად სადღაც ამერიკიდან მოდივარ, შეიძლება არ ვიცოდე თქვენი Facebook გვერდი, მაგრამ ვიცოდე რომ იმ ტერიტორიაზე სადაც მივდივარ, ნაკრძალი არსებობს, პარკი არსებობს და შეიძლება იმის გვერდი ვნახო, ხო? ამიტომ ეს უკვე ამბობს, რომ ამ ადამიანებთან მიწვდომისთვის გჭირდებათ ეს არხი. ნუ ეს არხი უშუალოდ ეს არის. აი აქეთ მხარე კიდე გეუბნევათ, რომ გარდა ამ ხალხისა უნდა უშუალოდ იმუშაოთ ორგანიზაციებს. და ამ ორგანიზაციებთან ურთიერთობისთვის ნახეთ კიდევ აქ უნდა დავამატოთ, რომ ვიღაც ადამიანები დაგჭირდებათ, ხო, მენეჯერები. იმიტომ რომ პირველთა სკოლებს ვერ ეტყვით რომ Facebook-ზე მოგწერეო, ხო? შეიძლება ჭირდებოდეს რომ ამას უშუალოდ ადამიანური ურთიერთობოდეს. ნახეთ რომ გაყიდვების გარდა ბანაკის სერვისი გამოჩნდა. აქეთ უკვე რომ პირველ რიგში უნდა ვიფიქროთ უშუალოდ სერვისის გამოჯობესებაზე და მეორე მხრივ გაყიდვები. ეს უკვე რა ხარჯები გჭირდება და პარტნიორები, ადგილობრივი მთავრობა და არასამთავრობოები, ვინც კონკრეტულ თემაზე მუშაობს. ეხლა იმის მიხედვით მე თქვენ რა ეტაპზე იქნებით და როგორ თუ მიზნად გაქვთ რომ ეს ბიზნესი გააკეთოთ, უკვე ეს ყველაფერი უფრო დეტალურად უნდა ჩაშალოთ, ხო? უნდა დათვალოთ, რამდენი ტურისტი სტუმრობს ყოველწლიურად ამ ლოკაციას, გარშემო რა სკოლები და რამდენი ორგანიზაცია და რამდენი სკოლა არსებობს, ვისაც შეიძლება ეს სერვისი შეთავაზოთ. კონკრეტულად ადგილობრივ მთავრობაში ვის გულისხმობთ, ორგანიზაციებში ვის გულისხმობთ და მეორე უკვე ხარჯებშიც ნახეთ, ზიპლაინის აღჭურვილობა რა ჯდება, რა არის საჭირო? ეკობანაკის მოწყობისთვის რა არის საჭირო? ანუ მოკეთ აი ეს გეხმარებათ, რომ უკვე უფრო მეტად დეტალებში გაშალოთ თქვენი ბიზნეს მოდელი და აქციოთ უკვე ბიზნეს გეგმოთ. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, ჩვენს ეკოტურიზმის თემა გქონდა და შეგვიძლია გავგრძელოთ ჩვენი თემითაც.
გავაგზავნოთ და მე მგონი კიდევ ერთ ორ იდეასაც მოვასწრებთ, ხო, დღესდღე და კი ბატონო, მე მაშინ შევეცდები გავაზიარო ჩვენი ნამუშევარი. და მადლობა გადაუხადო ჯაბას, ნანის, ანას საინტერესო დისკუსიისთვის. ნამდვილად ისეთი საინტერესო მსჯელობა შედგა. ახლავე გავაზიარებ და ნანის ჯაბას, ანას ვთხოვ რომ წაიყვანონ ჩვენი პრეზენტაცია, ასე ვთქვათ. ყველა მიაქციოთ დროს. მოკლე დავიბინოთ. მე მინდა ყველა იდეას ძალიან დეტალურად ვემუშავოთ და მოусმინოთ, მაგრამ იმის გამო რომ ბევრი ჯგუფი ვართ და დროში შეზღუდული ვართ, შედარებით ზოგი ესეთ. სწრაფად, კი, სწრაფად წავიყვანოთ, მაშინ დიდ დროს არ დავხარჯავ თითო პუნქტზე. ნანი, აბა, თუ გინდა დავიწყოთ. კი, დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით. ჩვენი სამუშაო თემა იყო გორში ლომჭაბუკის ძეგლის რესტავრაცია და პოპულარიზება. და პირველ რიგში ჩვენ გვინდა რომ თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურული ტურისტული მომსახურება გაუწიოთ ჩვენს კლიენტებს. ჩვენი სამიზნე ჯგუფი არიან ტურისტები, ადგილობრივი თვითმართველობა, ემიგრანტები, ადგილობრივი მოსახლეობა, სტუდენტები. რა შეეხება ჩვენი ასე თქვით მოსახურების პოპულარიზაციას, ფლაიერების და პოსტერების დარიგებით მოახდენთ და სოციალური მედიისა და სხვა მედია საშუალებებით განახორციელებთ. ნანი, ბოდიშ, ნანი, რომ გაწყვეტინებ. ცოტა იდეაზე მინდა ისე ვკითხოთ, ანუ ძეგლის რესტავრაცია არის თუ ძეგლის პოპულარიზება და თვითონ ძეგლთან დაკავშირებული ისე? ძეგლის პოპულარიზება არის მთავარი. ხო. და შემდეგ უკვე ამის შემდეგ გვინდა რომ ძეგლის რესტავრაცია თანამედროვე სტილში გაუკეთოთ ძეგლს. ანუ რეალურად ხო რა ამბობთ, აი ფლაიერები, სოციალური მედია, ანუ ეს რას ამბობს, რომ ლომჭაბუკის ძეგლთან გვინდა რომ ხალხი მოიყვანოთ და უშუალოდ ეს ცენტრი უფრო მეტად სანახავი გავხადოთ. აჰა. რადგან ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ღირსშესანიშნაობა არის გორის ისტორიაში და გვინდა რომ ამ ხრივაც რაღაცა უფრო მეტი ტურიზმი მოვიზიდოთ, როგორც ჩვენ გვაქვს სხვადასხვა მუზეუმები, ასევე ერთ-ერთი იყოს ესეც. ანუ ისიც მაინტერესებს ამ რაღაც, ანუ კულტურული ძეგლების თუ შეხება, ანუ ჩვენ რამდენად შეგვიძლია. აჰა. ანუ როდესაც ძეგლი იმის პირას იმყოფება, რომ შეიძლება სრულად განადგურდეს, ჩემი აზრით, იმ მდგომარეობაში, ანუ რესტავრაცია ჩვეულებრივად შეგვიძლია გავუკეთოთ, უბრალოდ ის ძველი სახე შევნარჩუნოთ და განვაახლოთ, ანუ სრულად დაკარგოს. ადგილობრივ მთავრობისგან დაგჭირდებათ. ო, აუცილებლად. კი, ეგ რა თქმა უნდა, ჩვენ თანამშრომლობას ვაპირებთ შედას ადგილობრივ თვითმართველობასთან. და ასევე ერთ დავამატებდი, გაიჟღერა იდეა, ეს თანამედროვე ტექნოლოგიები არ დაუკავშირდება თვითონ უშუალოდ ძეგლს, უფრო იქნება მომსახურების მხარეს. ანუ შეიძლება ტურისტული მომსახურება მიაწოდო თანამედროვე ტექნოლოგიების გამოყენებით. ეს იყო თავი მაგალითად შეიძლება იყოს აუდიო ტურები და გიდი არც დაგჭირდეს, უზრუნველყო ამით შენი ვთქვათ სტუმრები. ასევე არსებობს და ესეთი პრაქტიკა, iPad-ებს ურიგებენ დაინტერესებულ მხარეებს და იმ iPad-ში ვირტუალურად ჩანს მთლიანად გარემო, ვთქვათ ადრე თავის დროზე როგორ გამოიყურებოდა ესა თუ ის ადგილი. ანუ მხოლოდ ძეგლზე არ არის, მთლიანად კონტექსტს ავაგზობს და მთლიანად გარემოს აღქმა შეიძლება. ანუ შეიძლება რაღაც მოქნილობა ამ კუთხითაც, რა თანამედროვე ტექნოლოგიას შესთავაზებ მომხმარებელს და როგორ წაიყვან საერთოდ ჩვენს ტურისტულ მომსახურებას. გასაგებია. კარგი და ანუ ეს უფრო ცოტა რა არის ცით, ანუ პროექტი არის უფრო მოკლედ რესტავრაციას და ტურისტული ცენტრის პოპულარიზებას შორის ვარ გაბნეული, მოკლედ რა, ტურისტული ლოკაციის უბრალოდ. ანუ თქვენი სერვისი არ არის ამის რესტავრაცია, ხო? თქვენი პროექტის მიზანია რეალურად, რომ ნუ უფრო პროექტია ეს ვიდრე ბიზნეს პროექტი, ხო? ან უშუალოდ მეწარმეებას რა მხრივ უკავშირდება, რას აწარმოებთ, რას შესთავაზებთ ბიზნესი, რა შემდგომარეობს ამ შემთხვევაში? შესაძლებელია აგროტურიზმის შესთავაზონ ლომჭაბუკის მიმდებარედ ტურისტებს ადგილობრივი ნაწარმი.
Дех, дех. А ну магазат ченс, а если вот ჩვენ გეგმებს შეიძლება იყო რომ ადგილობრივ ტურისტ ან ტურისტებს შევთავაზოთ ადგილობრივი აგრო ნაწარმი რაც დამახასიათებელი იყო გორისთვის და უფრო მეტად გავაცნოთ გორი თავისი კულტურით რა კულტურები არის პოპულარული გორში და რა არის გავრცელებული სხვადასხვა აქტივობების დაგეგმასაც ვფიქრობდით რითაც შეგვიძლია უფრო მეტად მოვიზიდოთ ტურისტები მაგალითად ამ მიდამოს მოედანზე მდებარეობს ეს ლომჭაბუკის ძეგლი და შეგვიძლია ძალიან კომფორტულ გარემოში რაღაც დოკუმენტარული ფილმები ვაჩვენოთ ტურისტებს ასევე ონლაინ ტურები ჩაგუტაროთ და ანუ რაღაცა კომფორტულ გარემოში მათთვის სასურველი ღონისძიებები, კულტურული ღონისძიებები დაგეგმოთ. ერთ-ერთი მთავარი მიზანი კი ჩვენი ესეც იყო. კიდე რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორები იქნებიან თავრობა, აკადემია, ანუ ტურისტული კომპანია, სხვა ტურისტული კომპანიები, ადგილობრივ ბიზნესში შეგვიძლია აგრო კულტურის ანუ აგრო ანუ აგრო ღონისძიებების განხორციელების შემთხვევაში დავხმაროთ და საერთაშორისო დონორ ორგანიზაციებიც იქნებიან ჩვენი პარტნიორები. ისმის ხო ჩემი ხმა რაღაც? კი, ისმის. კი, ნანი. ასე ანუ ჩვენი სახს ანუ ჩვენი შემოსავლის წყარო ჩვენი იქნება ფასიანი ტურები ანუ დაგეგმავთ ფასიან ტურებს და აპლიკაციებს ანუ აპლიკაციების შევსება იქნება საკომისიო სახელმწიფო დაფინანსების და გრანტების მოპოვებასაც ვაპირებთ რადგან უფრო წარმატებული ბიზნესი განვახორციელოთ და ფასიანი შემეცნებით ღონისძიებებით დაგეგმოთ სხვადასხვა მეგობრებო ინტერნეტი გამეთიშა რატომღაც და ისევ თავიდან ჩაერთო ფასიანტურები აპლიკაციის საკომისიო. ბოდი შეიძლება დავაზუსტო აპლიკაციის საკომისიაში რას გულისხმობ? მაგალითად, ხო არ არიან ადამიანები, ანუ ადამიანებს სოციალურ ქსელებით შეიძლება ასე ვთქვათ, მიიღონ ინფორმაცია ჩვენს ამ ტურზე, რაღაცა ტურებს რო დაგეგმოთ, ლომჭაბუკის მოედანზე რაღაცა ღონისძიებებს და ეს აპლიკაცია იქნება მონაწილეობის აფასიანი. ანუ ეგრე გადაწყვეტები. დაბაში იხდიან თანხას, ხო? დიახ. ან ფასიანი ტურები იგივეს არ გულისხმობს? თუ ფასიანი ტურებს გულისხმობთ, რომ თქვა ორგანიზაციაც შეიძლება წაიყვანოთ ტურებს. ეგეც შეიძლება რომ წავყვანოთ, კი. ან შეიძლება ადგილზე ტურებიც და ონლაინ ტურებიც. აი აპლიკაციაში ეს იგულისხმებოდა. კარგით, მოდით აქეთ მხარეს ცოტა ბევრი დრო დავხარჯით, აიქით რო ვიფიქროთ. ძირითადი რესურსები ან ადამიანური რესურსი პირველესი გიდები გვჭირდება რადგან წაიყვანონ წარმოტებით ეს ტური ტექნიკური და ტექნიკური მხარეც მნიშვნელოვანია ჩვენთვის იმიტომ რომ გვინდა კომფორტული გარემო შექმნა და მაშინ ტექნიკა და ტექნიკური აღჭურვილობა აუცილებელია და ინფრასტრუქტურაც ნუ ტურისტების მიზნის გამო ერთ-ერთი პრიორიტეტულია ჩვენ აი ნახეთ ზემოთ აქტივობებში გამორჩენილი გაქვთ ბევრი რაღაც. ანუ რეალურად თქვენ რაც გიწერიათ, ეს არის სერვისები. და კი აქტივიტის უფრო უნდა შეხედოთ, როგორც ამ ბიზნესის მართველებმა რა უნდა აკეთოთ ზოგადად ბიზნესის გამართვისთვის და აი ჩათვალეთ რომ პროექტს რო აკეთებთ, თავი რა აქტივობები არის განსახორციელებული, ანუ თავი რა საქმიანობის რა მიმართულებები არის, ხო? და აქ მე ამიტომ გირჩევდით რომ ეს სამი გაერთიანოთ ერთად და თქვათ რომ სერვისების განვითარება და მიწოდება იყოს თქვენი ერთ-ერთი მთავარი აქტივობა, მაგრამ უნდა დაწეროთ მერე აუცილებლად აი თქვენ აქეთ ხარესაც იყო სოციალური მედიის და ზოგადად მარკეტინგის გამართვა, პარტნიორებთან ურთიერთობა, აგერ იქ რესტავრაცია ვახსენეთ, ხო, თვითონ ძეგლის მოწესრიგება. ანუ ცოტა უფრო დიდი სურათი დაინახეთ და ანუ აქ წერება არა კონკრეტული სერვისები ხოლმე, არამედ უშუალოდ ბიზნესის თავი მიმართულებები. აი ყველა ორგანიზაციას ყავს ხოლმე მარკეტინგის დირექტორი, ფინანსური დირექტორი, საოპერაციო დირექტორი რაც ხო ეგრე რო შეხედოთ რომ აი ეს დირექტორები რატო გაჩნდნენ რომ ძირითადი საქმიანობის მიმართულებები გამოიყო და აი ეს key activity-საც უბრალოდ ეს ბლოკი მაგას უმიზნებს რომ აი ეს ძირითადი მიმართულებები დაინახოთ გასაგებია კარგი დიდი მადლობა ხვალ კიდევ ერთხელ მოუსმენთ თქვენ იდეასაც და უფრო ბევრ დეტალზე საშუალება მოგვეცემა უკვე აი
საინვესტიციო პრეზენტაციაზე მუშაობის დროს. ერთი პროექტი სხვა განვიხილოთ. strategizer.com ეგ ვებგვერდი ვინც გამოიყენა ისეთი გუნდი კარგი იქნება რომ გამოჩნდეს. მე ვიყავი ერთ-ერთ გუნდში და თუნდაც ირაკლი. ჩვენ ხო ერთად მუშაობდით? კი. მოდით თქვენი პროექტიც გავავალოთ ნაწილებს. ესე იგი ირაკლის გუნდი თვითონ ვებგვერდზე დაიწყო მუშაობა და აი ნახეთ როგორი ინსტრუმენტი არსებობს. ძალიან მარტივი საშუალება არის რომ იქვე ცვალოთ რაღაცეები. ვთორი დავიწყოთ ირაკლი ორის თვით რო თქვა იდეაზე და უკვე როგორ შე ანუ ჩემი იდეა იყო რომ ხო ანუ აი ახსრული პოტენციალური ცხოველების ზრუნვა რა ჯიხურების მეშვეობით ეს ჯიხურები მოიაზრებს რომ ქალაქში შეიძლება ფეისბუქს შეხვდრიათ არ ვიცი ანუ ან ფული ჩააგდეთ ან ბოტს ან ნარჩენ და იმის შემდეგ იყრება საკვები რა და ეს ცხოველები ჭამენ ასე რომ ვთქვა და ამისთვის customer segment-ში არიან როგორც ცხოველების მოყვარული, ვისაც ცხოველები უყვართ. და ვისაც ისეთი ადამიანები, ვისაც ანუ ყველა თქონე ესე შემთხვევა, რომ ქალაქში დაგვინახია რამე კნუტი ან ძაღლი და სახში ვერ მიყავს, ხო, რაღაც გარკვეული მიზეზების გამო და გვინდა რომ დავეხმაროთ. და ეს ბოქსები შეიძლება საშუალებას მოგცემენ, რომ ელემენტარულად წვლილი შევიტანოთ მათ საკვების მოხმარებაში, რა. შემდეგ რომ ნახეთ ან value propositionსაც რო შევხედოთ, ანუ რეალურად ცხოველთა მოყვარულ ადამიანებს მომარტივებთ რას რო ვქნით რას რო მარტივად შეძლონ ზრუნვა ცხოველთა დახმარების დახმარება და ზრუნვა, ხო? ანუ ზრუნვა უფრო მათი მიზანია, ანუ თქვენი value propositionი არის აქ რეალურად რა რო გამარტივება ამ საქმის და ხელმისაწვდომობა, ხო? იმიტომ რომ მე იქვე პოულობ საჭმელს და ვიცი რომ კარგი საჭმელია და მარტივად შემიძლია მივაწოდო ეს იქვე არსებულ ანუ საფრთხოც იქნება ეს საკვები რაღაც ძაღლის ცხოველების საკვების მოიპოვებენ მაგ ყუთებიდან და არ იქნება რაღაც ნარჩენების ჭამა და ასე შემდეგ. გასაგებ. ნახე ახლა ერთი რაღაც შევამჩნიეთ. მიწოდების არხებში, ანუ ჩენელებში გიწერიათ ზოო მაღაზიები. თქვენ თავიდან თქვით რომ ქუჩაში იდგება ჯიხურია. ანუ კი ანუ ზოო მაღაზიები საკვების მხრივ ვიძახე რომ თავიდან რომ ეს აპარატები საკვებით შევავსოთ. აქ უნდა შეხედოთ თქვენ სერვისი როგორ მიგაქვთ აი სეგმენტამდე. სამიზნე სეგმენტამდე. ანუ თქვენ პარტნიორები იქნებიან თქვენი რეალურად ზოო მაღაზიები. ანუ ამ მიწოდების არხებში გულისხმება რომ შენ ამ სერვის რით აწვდი და ამ შემთხვევაში თქვენი მიწოდების არხი არის თვითონ ის ჯიხურები რაც ქუჩაში იდგება. და ზოო მაღაზიები უბრალოდ გეხმარებიან რომ აი ეს ჯიხური გამართოთ. ზოო მაღაზიები აქ იქნება, ხო? პარტნიორებში წავა ზოო მაღაზიები. ცხელი ხაზი ვებგვერდი. აი ხა ნახეთ რა მინდა გაჩვენოთ, რადგან ვებგვერდში ვარ, მინდა ყოველას აი მარიამა strategizer-ის ლინკი გააზიარა ჩატში, შეგიძლია ნახოთ. აი ხა რა მინდა გაჩვენოთ. ნახეთ, ირაკლი შეიძლება დახმარება დამჭირდება. ა ცხოველების მოყვარული. აი აქ სეგმენტი მიუთითეთ, ხო? შეგიძლია დააჭირო მაგ ღილაკს და უფრო დეტალურად რო შევიდეთ. აქ ნახეთ როგორი რაღაც შეგიძლია გააკეთოთ. ჩამოწიეთ ცოტა. ა ნახეთ assessments, market size რო წერია. აქ თუ ჩვენ დავაჭერთ აი მაგის ზედა ნაწილი რო არის market size. აი ქვემოთ. აი market size. აი მან შეგიძლია დააჭირო და მიუთითო დაახლოებით რამდენი ადამიანი არის ესეთი. დღეს ცოტა ისეთი ზოგადი სეგმენტი გვაქვს აღებული, ცხოველების მოყვარული რამდენი არსებობს ადამიანი საქართველოსში რთულია, მაგრამ აი თქვათ თუ ეს სეგმენტი იქნებოდა რომ ვისაც ცხოველი ყავს, რაღაც სტატისტიკები არის ხოლმე, ხო და იმის მიხედვით რა გეოგრაფიულ არეალში მომსახურები კონკრეტულ ციფრში. მაგრამ ნახეთ, ეხა დავწერეთ რომ არის 1.3000 ადამიანი. ეხა გამოდი უკან გადავიდეთ ისე თვითონ იმ გვერდზე. ჩამოდი და მიუთითე revenue stream-ებში, ესე იგი ნახეთ, წერთ რომ აპარატიდან შემოსული თანხა არის ჩვენი შემოსავლის წყარო, ხო? ეხა მაგ ღილაკზე რო დააჭირო თუ შეგიძლია, მაგ ფურცელზე. თვითონ აპარატიდან შემოსული თანხა. არა, უკან უნდა დაბრუნდე. აჰა, ეხა ნახეთ, აქ შეგვილია რომ ნახეთ, estimated revenue stream-ში შევედით. ეხა ნახეთ, revenue source აქ უნდა აირჩიოთ
რა ტიპის შემოსავალი გვაქვს. ამ შემთხვევაში იყო გაყიდვა. აღე sale არის ჩამონათვალში. ეს ხო იყო რა ჩვენ ყიდით. Და ნუ აქ უბრალოდ უნდა შევ ამე თქვათ დახმარება ეს ნებისმიერი შეგვიძლია ერთში ანუ რა სერვისთან დამოკიდებულებაში ვაკეთებთ. ნახეთ ახლა გამოჩნდა ჩვენი სეგმენტი, ცხოველების მოყვარული ქვემოთ. აი ეს შეგვიძლია მოვწიჭკო. და გამოჩნდა რომ ესეთი ადამიანი გვეწერა რომ სულ ყავდა 1250. აქ წერ რომ აი 1250-ის ახლა ირაკლიმ დაწერა 30. 30%-მა რომ აიღოს, ნახეთ ზემოთ მარკეტში არა წერი. Average purchase, ანუ საშუალოდ რამდენჯერ შეიძლება თქვა წლის განმავლობაში ამ ერთმა ადამიანმა რაღაც იყიდოს ეს მოდი დაწეროთ პირობითად 3. მერე საშუალო ფასი, ლარი სამწუხაროდ არ არის, დაწეროთ 1 ლარი, ხო? ან რაღაც იაფი უნდა არის. და აქ ირჩევა რომ წლის განმავლობაში გინდა ეს თუ თვის განმავლობაში გააკეთო. იყოს თუმად. ეს არის კვირა. ანუ ახლა ახერ როგორი რაღაც შევიყვანეთ. სულ რამდენი ადამიანი წეწერა, რომ ჩვენი სამიზნეს სეგმენტი არისო. აა იმის 30%-მაო რო კვირაში სამჯერ ერთლარიანი რაღაცა იყიდოსო, დაგვითვალა ზემოთ რომ 58000 ლარი გვექნება წლის განმავლობაში შემოსავალი. Save-ს დააჭერთ, ახლა save-ს დააჭირე. ახლა უკვე დაუბრუნდეთ უკან. აი აქ უკვე ციფრები გამოუჩნდება, ნახეთ. ზემოთ უკვე ჩანს რომ არის 1.3 ადამიანი, ქვემოთ ჩანს რომ ეს ნაწილი კონკრეტული ეს პუნქტი, რითაც ფულწერთ, წლის განმავლობაში 58000 ლარს დააგენერირებს და ესე მერე უკვე შეგიძლიათ ითამაშოთ ამით, მოკლედ. დაშვებები აკეთოთ და გაუწეროთ ერთმანეთს რა შემოსავალი, რომელ სეგმენტზე გადის და მოკლედ საერთო სურათს დაინახავთ რა თანხებზე შეიძლება გახდეთ. ან ვებგვერდში ამ ყველაფრის კეთებას ეს პლუსი აქვს. კარგი, მოდი ორი სიტყვით დანარჩენ პუნქტებზეც რო გითხრათ, რაღაც საერთო სურათი რო დავინახოთ და პრინციპში უკვე ეს სამი პლუსთან დავიდეთ. ეს შემოსავლის წყაროები, დონაცია, გრანტები, აპარატიდან შემოსული თანხა. დანახარჯი იქნება ალბათ საკვები თუ ის არ ყოლება პარტნიორი ზომაღაზიების სახით და ჯიხურების ყიდვა. ეს დაგჭირდება მხოლოდ ქალაქში სივრცე, სადაც დაიქმნება ეს აპარატები. პარტნიორები იქნებიან საკვების მომწოდებელი მაღაზიები, თავშესაფრები ალბათ ასევე საკვების მომწოდებელები და დამხმარეებით. და ზომაღაზიებში დაგჭირდებათ აუცილებლად ქალაქში სივრცე რო გვიწერია. აი ეს ვინც გვაძლევს ის ხალხი. ანუ ადგილობრივი მთავრობა. პარტნიორები შეხოთ. აა ეს კიდე მოსახლეობის ხარდაჭერა დაგჭირდება ალბათ და ისე ისო მაღაზიების. აა ვიცი არის key activity-ში თქვენც ცოტა სხვა დაწასულ ხართ. ხარდაჭერა ცოტა სხვა არამე არის, ეს არის აი პარტნიორები ისთვის გჭირდებათ. Key activity-ში ამ კომპონენტში, თავარ აქტივობებში წერთ, აი ეს ბიზნესი რო გამართოს, რა უნდა ვაკეთოთ. და აქ რა ხდება, ხო? ანუ ერთი მხრივ ჯიხურები უნდა შეიძინოთ და გამართოთ, მეორე მხრივ მერიასთან უნდა დაალაგოთ უფლებები, მესამე მხრივ დისტრიბუცია უნდა აწყოთ თუ შუაო საკვების, რომ მომწოდებლებთან ურთიერთობა ქონდეთ გამართული. ხო? ანუ ესენი შეგვიძლია დაამართოთ მე. ანუ მოკლედ ზოგადი ის რომ მოგცეთ შეფასება ხო, რომ ანუ value proposition-ი ცოტა ზოგადად გვიწერია და მოკლედ რაც უფრო კონკრეტიკასთან მიიყვანთ, აი როგორც შეამჩნიეთ, ნახეთ იმ ციფრების გამართვაში დაგეხმარებათ, რომ შეუსაბამოთ სერვისებს უკვე რომელ ფულს რა value proposition-ი წერთ. მეორე იყო რომ key activities იყო ძალიან ზოგადი და უშუალოდ უნდა შეხედოთ როგორც ამ პროექტის ამ ბიზნესის მენეჯერებმა რა ძირითადი მიმართულებები უნდა მართოთ და დანარჩენი მე მგონი ასე თუ ისე აი ხო ერთი რთული ნაწილი კიდე არის რომ ცხოველების მოყვარულნი რადგან წერია რომ არის ჩვენი სამიზნეს სეგმენტი ძალიან ზოგადი არის რთულია შევაფასოთ რამ ხელა ეგ ჯგუფი რეალურად უმეტესობა იქნება მაგის შეიძლება ვთქვათ რომ მოსახლეობა იმ არეალის სადაც ჯიხურები იდგება და აქედან მინიმუმ იმას შემოვზღუდავთ, რომ პირობითად თუ რა ვიცი, გორში დგას,
თბილისის მოსახლეობა და ბანკის მოსახლეობა არ არის ჩვენი სეგმენტი, ხო? მაგრამ იმ მოსახლეობაზე გათვლილი, ვინც ან იმ ადგილობრივ ტურისტებზე და რაღაცა, ვინც იქ იმ ტერიტორიაზე მოძრაობს, ხო? შესაბამისად, იმ ციფრში უკვე ის ციფრი უნდა შევიყვანოთ, ვინც ტერიტორიულად მან ნაწილი. კარგი, მადლობა ირაკლი. მარიამ, როგორ მოიქცეთ? მე მგონი წავიდეთ ბოლოსკენ, ხო? თუ კიდევ რამდენიმე იდეა მოვისმინოთ. გიორგი, მე მგონი გადაიღალენ ჩვენი მონაწილეები და დავამთავროთ კი. კი, საკმაოდ ისეთი დამღლელი და მოცულობითი 2 საათი იყო. კარგი, მოკლედ, ანუ თავი რა მინდოდა მე თქვა, რომ ეს არის რაღაც პრინციპები, რითაც ბიზნეს მოდელზე უნდა ვიმუშაოთ, როცა მასალებს გაგიზიარებთ, შეგვიძლია თან თეორიულ მასალას აი მე რა ვთქვი. აა, კამერა ჩერდა. მოკლედ, მასალებში ან სლაიდები გაქვთ, strategizer.com-ი მოგეხმარებათ, რომ ონლაინ მართოთ ეს ყველაფერი, როცა ბიზნეს მოდელზე იმუშავებთ. ქართულ მასალებს მოგაწვით, რომელიც დაგეხმარებათ, რომ უფრო გაიაზროთ კიდევ ერთხელ ეს კომპონენტები და უკვე სულ გამოგადგებათ, როცა რაღაც იდეაზე იმუშავებთ ხოლმე, მოუბრუნდეთ და აი მინდა რომ გახსოვდეთ, რომ არსებობს ბიზნეს მოდელ კანვასი, რომელიც აი ამ პუნქტების გაშლაში გეხმარებათ და არგებანოთ, რომ მაინც და მაინც იდეა არის საკმარისი, ან მაინც და მაინც ის რომ პირიქით ბიზნეს გეგმა თუ არ გიწერია, რომ ბიზნეს მოდელში ვერ ერკვე. რეალურად ეს მოგეხმარებათ ხოლმე ბიზნეს კომპონენტებში, რომ უფრო მეტად გაიყვეთ. ხვალ შევხვდებით უკვე პრეზენტაციის ნაწილზე, საინვესტიციო პრეზენტაციაზე ვისაუბრებთ, ძირითადად როგორი უნდა იყოს ხოლმე და რა კომპონენტებისგან უნდა შედგებოდეს. უფრო ვისაუბრებთ ოღონდ სწრაფ პრეზენტაციაზე, როცა რაღაც კონკურსებში რო გავდივართ, საგრანტო კონკურსებში რო გავდივართ, ძირითადად რა კითხვებს გვისვამენ ხოლმე და რა რჩევები არის, რომ ჩვენი იდეა როგორი კომპონენტები თავაცხოთ პრეზენტაციად. ვინც დღეს ბიზნეს მოდელზე იმუშავეთ ან იმუშავებთ, დაგეხმარებათ ეს ინფორმაცია იმ პრეზენტაციების აწყობაში. ამიტომ თხოვნა იქნება, რომ კიდევ ერთხელ დღეს ცოტა დრო დახარჯოთ, რომ მოუბრუნდეთ იდეებს ბიზნეს მოდელს და ხვალ უკვე იმუშავებთ აი ამ პრეზენტაციაზე. არა, გიორგი, ალბათ შემდეგ შაბათს, ხო? დღეს ბოდი, ხვალ არა, შემდეგ შაბათს. შემდეგ შაბათს, კი. და მაგით ვასრულებთ და რამე დავალებას ხომ არ მივცემ, თქვათ, რაც სახში შეუძლიათ გააკეთონ ამ ეტაპზე. ავარი, ჩემი დავალება არის, რომ იფიქროთ იდეებზე, იფიქროთ ამ იდეის გამომწვევ პრობლემებზე, რომელიც გუშინ რო გაგიზიარეთ სლაიდები, იქ წერია პრობლემის აღწერა როგორი უნდა იყოს. და იფიქროთ უკვე ბიზნეს მოდელზე. ანუ იმის მიხედვით ჩვენ რა პრობლემას ვაგვარებთ, რა არის ჩვენი იდეა და როგორი არის ჩვენი ბიზნეს მოდელი, დაგჭირდება ეს მასალა იმისთვის, რომ შემდეგ შაბათს პრეზენტაციები ავაწყოთ. ამიტომ აი ამ სამ პუნქტზე იფიქრეთ და დაიხმარეთ ეს ორი მასალა, სლაიდები დღევანდელი და გუშინდელი, რომ უფრო მომზადებულები მოხვიდეთ შემდეგი შეხვედრისთვის. ხომარჯობია, ვინც დარჩნენ პრეზენტაცია, ვინც არ დაუკეთებიათ, იმათი იმუშაონ და მერე გააკეთონ. ყველამ უნდა ვიმუშაოთ, ყველას ჰქონდა რაღაც ხარვეზები, ზოგის განხილვა ვერ მოასწარით და მაგას გულისხმობთ, ხო, ალბათ? თუ კი, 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 კი. ყველას გირჩევთ რომ იმუშაოთ, იმიტომ რომ უკვე ინვესტორებთან წარმოიდგინეთ, უნდა ვიფიქროთ კონკრეტულად რა პრობლემას ვაგვარებთ, ამაზე უნდა ვილაპარაკოთ, რა არის ჩვენი იდეა, საიდან წერთ ფულს, რა გჭირდება ინვესტორისაგან, თანხარისთვის გჭირდება, ამიტომ აი ამ დანარჩენ კომპონენტებზე იმუშავეთ და მე ანალოგიურად გავაკეთებთ, ცოტა თეორიას გავივლით, ცოტა დროს ავიღებთ, რომ სლაიდები პრეზენტაციის ფორმატი თვითონ თქვენივე აწყოთ და მე ისევ განვიხილავთ და მოგეხმარებით დახვეწაში. ვეცდები რომ დღეს ვინც ვერ მოასწრო გამოსვლა, შემდეგზე იმათი პროექტები და იდეები განვიხილოთ. იმის მიხედვით დროში როგორ წავა ყველაფერი. მადლობა გიორგი, ძალიან საინტერესო და პრაქტიკული იყო, რაც მთავარია. იმედია ყველას გამოგადგებოთ თქვენს იდეებზე მუშაობისას. მოკლედ, საკმაოდ ისეთი სამუშაო მასალა არის. თქვენზე არის დამოკიდებული, როგორ მოინდომებთ და ჩვენ იმისთვის ვართ, რომ მოგეხმაროთ ამ სამუშაო პროცესში. მადლობა. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა. ნახვამდის. ნახვამდის. ნახვამდის.